გამარჯობა ეთერშია პოლიტმეტრი საღამომშვიდობისამე ჟურნალისტი ნინო ჟიჟილაშვილი ვარ პოლიტმეტრის პირველ ნაწილში დღეს თქვენს ყურადღებას მსოფლიოს მთავარი ამბისკენ მივმართავთ ეს გახლავთ ამერიკის შეერთებული შტატებისა და მისი მოკავშირეების მხრიდან სირიაზე შესაძლო სარაკეტო დარტყმა ამ დროის ინფორმაციით სირიის ხელისუფლებამ საბრძოლო ავიაციის ნაწილი რუსულ ბაზაზე გადაიყვანა იმ გათვლით რომ დასავლეთი ამ ბაზას არ დაარტყამს სარაკეტო დარტყმის მოლოდინი ამერიკის პრეზიდენტ ტრამპის მიერ სოციალურ ქსელ ტვიტერში გაკეთებულმა განცხადებამ გაზარდა რუსეთი ამბობს რომ სირიის მიმართულებით გაშვებულ ნებისმიერ რაკეტას ჩამოაგდებს მოემზადე რუსეთო ვინაიდან რაკეტები წამოვა მშვენიერი ახალი და ჭკვიანი რაკეტები რუსეთო შენ არ უნდა იყო მკვლელი ცხოველის პარტნიორი რომელიც თავის ხალხს კლავს და ამით სიამოვნებას იღებს ეს გახლავთ ტრამპის დღევანდელი განცხადება შემდეგ გზავნილში დონალდ ტრამპმა აღნიშნა რომ ურთიერთობები რუსეთთან ასეთი ცუდი არასდროს ყოფილა ცივი ომის ჩათვლით ვლადიმერ პუტინი შექმნილ მოლოდინს 1 საათის წინ გამოეხმაურა მსოფლიოში საქმის ვითარება შეშფოთებას იწვევს მდგომარეობა სულ უფრო ქაოტური ხდება მაგრამ რუსეთი იმედოვნებს რომ ჯანსაღი აზრი გაიმარჯვებს და მთელი მსოფლიოს სისტემა დასტაბილურდება და პროგნოზირებადი გახდება განაცხადა რუსეთის პრეზიდენტმა ცოტა ხნის წინ მანამდე პასუხი იყო რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს მხრიდან მოვისმინოთ ჭკვიანი რაკეტები ტერორისტებისკენ უნდა მიფრინავდნენ და არა კანონიერი მთავრობის მხარეს, რომელიც რამდენიმე წელია ებრძვის საერთაშორისო ტერორიზმს თავის ტერიტორიაზე. ეს გახლავთ საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის განცხადება ამასთან ერთად ლიბანში რუსეთის ფედერაციის წარმომადგენელმა ალექსანდრ სასიპკინმა როიტერს უთხრა თუ ამერიკის შეერთებული შტატები სირიაზე თავდასხმას განახორციელებს მაშინ ამოქმედება პრეზიდენტ პუტინის დეკლარაცია სამხედრო თავდაცვის შესახებ და ჩვენ ყველა რაკეტას ჩამოვაგდებთ ურთიერთობები 8 აპრილს სირიის ქალაქ დუმაში მომხდარი ქიმიური თავდასხმის შემდეგ გამწვავდა რუსეთისა და სირიის მთავრობები ამ თავდასხმაში მონაწილეობას უარყოფენ ბუნებრივია საერთაშორისო საზოგადოება კი მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციასა და ადამიანის უფლებების დამცველ სხვადასხვა ორგანიზაციაზე დაყრდნობით ამტკიცებს რომ ასადის რეჟიმმა მეამბოხეების მიერ კონტროლირებად ქალაქში ქიმიური იარაღი გამოიყენა კერძოდ ქლორის გაზი რასაც 100 ადამიანი სიცოცხლე მსხვერპლა მათ შორის ათობით ბავშვის სირიაში ქიმიური ნივთიერების ზემოქმედების ნიშნები 500-ზე მეტ პაციენტს დაუდგინდა ამ თემაზე საერთაშორისო გამოძიების შესახებ მიღებულ რეზოლუციას გაეროს უშიშროების საბჭოში რუსეთმა ვეტო 10 აპრილს კიდევ ერთხელ დაადო ეს უკვე მე-11 შემთხვევა როდესაც სირიის საკითხზე რუსეთი გაეროში ვეტოს უფლებას იყენებს დებატები გაეროში დღესაც იყო This resolution is the bare minimum. რუსეთი დაიმახსოვრებს ამ დღეს რუსეთი ურჩხულის დაცვას ამჯობინებს და არა სირიელი ხალხის რუსეთში ეძლო შეეჩერებინა სირიაში ეს უაზრო ჟლეტა ამის სურვილი რომ ჰქონოდა მაგრამ რუსეთი ასადის რეჟიმის უკან დგას და მას უყოყმანოდ უჭერს მხარს რა აზრი აქვს ასეთი ადამიანების შერცხვენას ბოლოს და ბოლოს არც ერთი ცივილიზებული მთავრობა არ იქონიებდა რაიმე კავშირს ასადის მკვლელ რეჟიმთან მაგრამ მკვდარი ბავშვების ფოტოები არაფერს ნიშნავს ისეთი მთავრობა მინდა კიდევ ერთხელ საჯაროდ დავსვა კითხვა რისთვის გჭირდებათ საგამოძიებო მექანიზმის შექმნა რისთვის არის ის საჭირო თუ კი თქვენ უკვე წინასწარ გამოძიებამდე დაასახელებთ დამნაშავე თქვენ არაფრის გაგება არ გინდათ თქვენ არ გინდათ გაიგოთ ის ფაქტი რომ დუმაში ქიმიური თავდასხმის არანაირი კვალი აღმოჩენილი არ არის რამდენიმე არაბულენოვანი სააგენტო ავრცელებს ინფორმაციას, რომ სირიის ლიდერ ბაშარ ასადის ოჯახმა სავარაუდოდ სირია დატოვა და თეირანში აფარა თავი, თუმცა ამ ცნობებს დეზინფორმაციას უწოდებენ რუსი დეპუტატები, რომლებიც სირიაში იმყოფებიან. დასავლელი მეკავშირეები სირიაში ქიმიურ შეტევაზე საპასუხოდ ერთობლივ იერიშს კვირის ბოლომდე გეგმავენ. ფიგარო წერს, რომ პრეზიდენტ ემანუელ მაკრონს უკვე გადაეცა ოპერაციის რამდენიმე ვარიანტი, თუ დარტყმის განხორციელება გადაწყდება, საფრანგეთი ამას სავარაუდოდ არა იორდანიასა და არაბთა გაერთიანებულ საემიროებში არსებულ ფრანგული ბაზებიდან გააკეთებს, არამედ საკუთარი ტერიტორიიდან. თოდახნის წინ კი ისრაელის თავდაცვის უწყებამ თქვა, რომ თუ ირანელები სირიის ტერიტორიიდან ისრაელის წინააღმდეგ იმოქმედებენ, ასადი და მისი რეჟიმი რუკიდან გაქრებიან. რაკიღა თემა რეგიონს ეხებას, რომელშიც საქართველოს იმყოფება, ჩვენის თემა პრიორიტეტად ვაქციეთ დღევანდელ პოლიტმეტრში, ჩვენი პირველი სტუმრები თინა ხიდაშელი, თავდაცვის ყოფილი მინისტრი ვანო მაჭავარიანი, უშიშროების საბჭოს მდივნის მოადგილე ნოდარ ხარშილაძე, საქართველოს სტრატეგიული ანალიზის
ანალიზის ცენტრის დამფუძნებელი. გამარჯობა ძვირფასო სტუმრებო, მადლობა რომ მოგზანდით ამ თემაზე სასაუბროთ. ქაბატონ თინა, პირველ რიგში მინდა თქვენ კითხოთ, რისი მოლოდინი გაქვთ? აი რა მოლოდინით შექმნა დღეს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის რამდენიმე tweet-მა, ანუ გზავნილმა სოციალურ ქსელში, ეს არის თუ არა ძალიან მძიმე განვითარების რაღაცა პროგნოზის იძლევა თუ რა მძიმე პროგნოზის შესაძლებლობას. მოგესალმები ნინო, მივესალმები თქვენს მაყურებელს. მე არ მაქვს განსაკუთრებული მოლოდინი რომ ომი იქნება, ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი ამ თვალსაზრისით, თუმცა მაქვს მოლოდინი რომ შესაძლებელია ამჯერადაც გაამართლოს პრეზიდენტ ტრამპის სტრატეგიამ თუ ტაქტიკამ, როგორც გნებავთ, ისე უწოდოთ ამას. ეს დაახლოებით ჩემთვის იგივეა, რაც ჩრდილოეთ კორეასთან დაკავშირებით მიმდინარეობდა პროცესი დაახლოებით ისეთია, როდესაც დაძაბულობამ პიკს მიაღწია, პრინციპში ყველა ომის მოლოდინში იყო, თავად პრეზიდენტ ტრამპის მაშინდელი ტვიტერის მესიჯებიც ანალოგიური ხასიათის იყო, რომ ის მზად იყო ომისთვის, იმდენად ხმამაღალი იყო მუქარა, რომ ამდენი 10 წლეულის შემდეგ ჩრდილოეთ კორეის ლიდერმა თავად განაცხადა მზადყოფნა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტთან შეხვედრის და მსოფლიოს ძალიან მაღალი მოლოდინი აქვს ამ შეხვედრის, თუ კი რა თქმა უნდა ის შედგა. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ერთგვარი ტაქტიკური იარაღი, რომელსაც პრეზიდენტი ტრამპი იყენებს მოწინააღმდეგების მიმართ. დღევანდელი მისი განცხადება რუსეთთან დაკავშირებით რა თქმა უნდა ყველაზე უფრო ხმამაღალი იყო, ყველაზე უფრო მაღალი ხასიათის მუქარის შემცველი, რაც კი ოდესმე ჩვენ თეთრი სახლიდან ცივი ომის შემდეგ მოგვისმენია. თუმცა მე ვარაუდობ, რომ ამჯერადაც მისი გათვლა ანალოგიური არის, რომ რეალური საფრთხის ძალიან ახლოს საფრთხესთან ძალიან ახლოს მისვლის ფონზე რუსეთის ხელისუფლება დაიწყებს მოლაპარაკებებისთვის იქნება მზად და ერთგვარი გახსნა შეიძლება მივიღოთ სირიაში სწორედ აი ამ ხმამაღალი მუქარების ფონზე. აი ეს შეკავების მიზნის მქონე განცხადებებია, რომ ხელმეორეთან არ განმეორდეს მსოფლიოს არც ერთ კუთხეში, თქვათ რუსეთის აი ამ ტიპის ქმედებები თუ თქვენ ახლა შესაძლო მოლაპარაკებები ახსენეთ, აი იქ შეიძლება რაიმე სერიოზული დათმობა მიიღოს მსოფლიოს რუსეთის მხრიდან და აი ამ დათმობების რაღაცა ჯაჭვში მოყვეს ის რაც ჩვენ ყველაზე მეტად გვაინტერესებს. არა, მე ამას არ ველოდები, პრეზიდენტი ტრამპი არ ტოვებს შთაბეჭდილებას იმ ტიპის ლიდერის, რომელიც ხელისუფლებასთან ვიზეც ასეთი ტიპის განცხადებებს აკეთებს, გარიგებებზე წავა. მე ვფიქრობ, რომ პრეზიდენტი ტრამპი ამ განცხადებით, დღევანდელი მოქმედებით, ისევე ზუსტად როგორც ჩრდილოეთ კორეასთან, ირანთან დაკავშირებით თავისი განცხადებებით ხაზს უსვავს მუდმივად იმას, რომ ის არის მსოფლიოს ყველაზე ძლიერი სახელმწიფოს ლიდერი. მსოფლიოს ყველაზე ძლიერი სახელმწიფოს ლიდერის პოზიციიდან საუბრობს, რომელთანაც არ ვაჭრობენ, რომელიც იმუქრება იმ ძალის გამოყენებით, რომელიც დღეს ყველაზე უფრო ძლიერია და რომელსაც კონკურენტი მსოფლიო ასპარეზზე არ ყავს და სწორედ შეარაღებული ძალების, ფიზიკური ძალის გამოყენების მუქარით ცდილობს რომ დაამტკიცოს ერთის მხრივ ეს უპირატესობა და შესაბამისად მიიღოს უპირატესობა ყველა ფრონტის ხაზზე თუ შეიძლება ასე ითქვას. მე არ ვფიქრობ, არ მაქვს არავითარი მოლოდინი და არც არავითარი საფუძველი ვივარაუდო, რომ ამ შემთხვევაში სირიის ხარჯზე რაიმეს დათმობაზე იქნება საუბარი. ეს ეტაპი ჩემი აზრით გავლილია, ამის შანსი რუსეთს ჰქონდა, დღეს პრინციპულად უკვე სხვა პოზიციაზე ვიმყოფებით და სხვა ეტაპზე ვიმყოფებით, როდესაც სწორედ ძალის გამოყენებით მუქარის ხარჯზე შესაძლებელია მივიღოთ რუსეთის მხრიდან დათმობა სირიაში. კარგი, დაგიბრუნდებით ბატონ ნოდართან მინდა გადავიდე ბატონ ნოდარ. ახლა დიმიტრი პესკოვის განცხადებას ვკითხულობ პუტინის პრესმდივნის ის წერს, რომ ჩვენ არ ვართ ტვიტერ დიპლომატიის მონაწილეები. რაღაცნაირად პროტესტია და კვლავაც მივიჩნევთ, რომ მნიშვნელოვანია არ გადაიდგას ნაბიჯები, რომლებმაც შეიძლება დააზიანოს ისედაც ფაქიზი ვითარება. აი ეს რას ნიშნავს ტვიტერ დიპლომატიის უკუგდება, ნიშნავს თუ არა რომ რაღაცა მაგიდასთან დასხდომის სურვილი არის ამისი ალტერნატივა და რუსეთი ამისკენ მიდის, რაც უკან დახევად შეიძლება იქნას აღქმული. რუსეთი ხო დიდი ხანია საგარეო პოლიტიკაში, ხულიგანი ბავშვით იქცევა, რომელსაც მანამდე გაზდის სანამ პატიობენ და რუსეთს ძირითადი ყოველ შემთხვევაში პუტინის ბოლო მოხსენებამდე წლიური მოხსენება როცა ქონდა მას თქვენახევრის წინ რუსეთის ძირითადი პოლიტიკა ის იყო, რომ შეიძლება დასავლეთი ჩვენზე უკეთესია შეერაღებასა ტექნოლოგიებში, მაგრამ ჩვენ ნება გაგვაჩნია ამის გამოყენებით, რაც დასავლეთს არ აქვს. ეს შეიძლება ხელისუფლების დადგეს ტრამპის ქვეშ, თუმცა ისევ და ისევ
ძალიან რთულია იმაზე საუბარი თუ რას იზავს სინამდვილეში ტრამპი, იმიტომ რომ ეხლა წინა განცხადების დროს გახსოვს ხო ტომოჰავკების რაკეტები რო ესროლა ხო სირიას ეს კარგად გახსოვს დიდი არაფერი შედეგი ამ შეტევას სამწუხაროდ არ მოყოლია დღესაც ალბათ რაღაცას გავს გაიმეორებენ რასაც გარე ეფექტი ექნება მაგრამ ოპერაციული და სტრატეგიული ეფექტი რა ექნება რთული სათქმელია იმიტომ რომ დაბომბვები განსაკუთრებით ისეთ ქვეყანაში სადაც სირია და დასაბომბი დიდი არაფერი დარჩა უკვე საკმაოდ გრძელი ხნის განმავლობაში ბომბავენ ამ ქვეყანას ყველა მხრიდან ცოტა რთულია რამდენად აქვს ამერიკას პოლიტიკური ნება რომ ჯარი გაუშვას იმიტომ რომ დღეს მის წარმომადგენლობა არის დაახლოებით 2000 ჯარისკაცის შემადგენლობით რაც 1%-იც არ არის რაც ყავდა ერაყში და ავღანეთში ანუ ტრამპს რა თქმა უნდა არ დაუთმოს ხალბატონ თინას ბოლომდე ვეთანხმები არაფერს უსეს და ეცდება რომ ძალის დამოსწრება იყოს მაგრამ რაში გარდაისახება ეს იმიტომ რომ ერთია დაბომბო ქირურგიულად ჩაერიო და ამით პოლიტიკური ქულები დაიწერო რასაც ჩემს ტრამპი იზავს და კარგია თუ ამას იზავს რომ რუსეთს რაღაც სიგნალი მაინც მიუვა და მეორეა გააგზავნო დიდი რაოდენობით კონტინგენტი რაც სინამდვილეში ჭირდება ესეთი ოპერაციის დაალაგებას და მერე მიიღო კუბოების სახში რაც ძალიან ცუდია პოლიტიკურად ანუ რამდენად და რაზე წამსვლელი ამერიკა და დასავლეთი ეს კიდე სანახავია ხო იმიტომ რომ ზოგადად უნახეთ აი ეხლა დაკავშირებულია ფსიქოლოგიურად ხალბატონი ტერეზა მეის განცხადება რამის ომის ულტიმატუმს გავდა და მე იდეაში 23 დიპლომატის გაძევებით დასრულდა ამ ეტაპზე ეს ყველაფერი ხო ანუ რუსები ყოველთვის იციან რომ ხანდახან რუსები არასწორად იგნებიან ამ სიგნალს და დასავლეთის სისუსტეში კიდევ უფრო დასტურდებიან და კიდევ უფრო მეცისულელს აკეთებენ ამით რაც მათთვისაც ცუდია იმიტომ რომ დასავლეთი ხო ბოლო ყველაფრის გამკეთებელია უკვე თუ ფასეულობებზე მივიდა და თუ მათ ინტერესებს შეეხო ანუ ყველანაირ კონფლიქტში ჩაებმება ეს ისტორიიდან ვიცით ამიტომ დღეს რუსეთი ჯერ კიდევ ბლეფობს უკვე ეშინია იმისი რომ წითელ ხაზს არ გადააბიჯოს მაგრამ ჩემი აზრით პუტინი თვლის რომ ეგეთ წოდებული ბლეფის რესურსი ჯერ გამოწვეული არ არის და მას შეუძლია ბევრი ლაპარაკოს მაქსიმუმ რასაც ამერიკა იზავს ეს კიდევ ერთი დაბომბვა იქნება და ამით დაიწყლარებენ ამერიკელების სინდის და ნუ ეხა ფრანგულ ბრიტანული ოპერაციები მაგ რეგიონში დიდი რაფრის მომტანი ეს ჯერ კიდევ ლიბიის ოპერაციიდან არის აშკარა და აქედან გამომდინარე ამის იმედი აქვს რუსეთს ეხა რამდენად გაუმარ იმედია რომ ესე არ იქნება და დასავლეთი რაღაცას იზავს ასე ვთქვათ გადამწყვეტს მაგრამ ჩემი აზრით ნაკლებად სავარაუდოა უფრო ისევ და დაბომბვები იქნება სიგნალები მაგრამ მეც არ გაცდება ეს აი ვიდრე დაგემშვიდობებით მინდა გკითხოთ გადამწყვეტი რა შეიძლება იყოს თქვენ სახველეთო ძალის შეყვანაც ახსენეთ ტერიტორიაზე ამის შესაძლებლობა ეს შეიძლება იყოს გადამწყვეტი პრობლემის და თემის რომელიც დაასრულებდა წერტილს დაუსვამდა ასაცაც და რუსულ ინტერესსაც რეგიონში მაგ თვალსაზრისით ну წერტილი დასმა ძალიან რთული იქნება აქვე გეტყვი ძალაც რო შეყვანო რუსეთმა უკვე მოხაზა თავისი ტერიტორიები ამერიკის განსხვავებით თავისი ბაზაც აქვს სირიაში და რუსული ჯარის საკანია ძალიან რთული იქნება მათი გამოსვლა იქიდან ეხლა დღეს მაგრამ ამერიკის და დასავლეთის მხრიდან ჩემი აზრით სწორი სიგნალი იქნება თუ ისინი შეიყვანენ ჯარს და თავის რაღაც წარმომადგენლობას ამით დაადასტურებენ და მოხდა იმიტომ დღეს ყავთ ძალიან ცოტა იმ მასშტაბებთან შედარებით რაც რეგიონის სხვა ქვეყნებში ყავდათ სამხედრო ოპერაციების დროს ასე რომ რუსეთი თავისთვის ანუ თავისი აზრის სწორ ანალიზს აკეთებს რომ 200,000 ჯარისკაცი ერაყში და შემდეგ 200,000 ჯარისკაცი სირიაში ეს ნიშნავს რომ სირიას ამერიკელებს სერიოზულად არ აინტერესებს აქედან გამომდინარე აი ეს ინტერესი უნდა აი ეს განწყობა უნდა მოუსწრონ რუსებს და ამასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია სიგნალის გაგზავნა რუსებისთვის რომ ამჯერად ეს ყველაფერი სერიოზული იქნება წინა ოპერაციის დროს როცა ეგრეთ წოდებული შემთხვევითი დაბომბვა მოხდა რუსების ანუ ეს კონტრაქტორები იყვნენ ჯარი არ იყო მაგრამ მაშინ მეტისის განცხადება საკმაოდ კარგი რეზონანსი მოყვა და რუსებმა რაღაც სიგნალები მიიღეს აი რაც უფრო მეტი იქნება ესეთი ასე ვთქვათ ღონისძიებები ვიცით რომ კაია და ბოლოს გეტყვით ამ ტვიტერ დიპლომატიაზე ზუსტად ამას გულისხმობდა პესკოვმა განაცხადა თუ არ ვცდები რასაც თქვენ ამბობთ ამას გულისხმობდა რომ მათ ნაკლებად აინტერესებს ტვიტერში რას დაწერენ ამერიკელები მათ უშუალოდ ისი გამკეთებლები არიან და აი ამერიკა თუ ამას დაანახებს მე იმედი მაქვს ამჯერად რომ გამკეთებელია სერიოზულად მნიშვნელოვანი რაღაცების მაშინ რუსებიც მიხვდებიან და თავის ადგილს იპოვიან ძალიან მალე მადლობა ბატონ ნოდარ ხარშილაძეს დაუბრუნდები სტუდიაში იმყოფ სტუმრებთან ვანო მაჭავარიანი უშრების საბჭოს მდივნის მოადგილე ბატონო ვანო წესით ჩვენი ტიპის ქვეყნისთვის ქვეყანაში ამ მომენტისთვის უშრობის საბჭო უკვე ჩატარებული უნდა იყოს და რაღაცა კონკრეტული გადაწყვეტილებებიც უნდა იყოს მიღებული
ვინაიდან პირდაპირ შეიძლება იყოს იმ ქვეყანასთან კავშირში ეს ყველაფერი, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით ტერიტორიულად და რომელიც ყველაზე მეტად გვაღელვებს აი ამ პროცესში. საქართველოს და აი ეს გლობალური თემა მინდა რომ ერთმანეთთან დააკავშიროთ თქვენ. სამშვიდობის, რა თქმა უნდა, კავშირი არის ცალსახად რამოდენიმე ასპექტია ამ სიტუაციიდან გამომდინარე. ერთი ის რომ თავისთავად რუსეთთან მიმართებაში ტრამპი ცალსახად ამტკიცებს და ცდილობს რომ კიდევ ერთხელ დაადასტუროს რომ ის არის ძალიან მკაცრი რუსეთთან მიმართებაში იქნება ეს კონკრეტული სანქციები რომელიც რამოდენიმე ხნის წინ დაწესდა და მათ შორის სამხედრო ნაბიჯები რომელსაც ის მზად არის გადადგას. ცხადია რომ ამას გააკეთებს მას სჭირდება და ამის საჭიროება ზოგადადაც არის. მნიშვნელოვანი ასევე არის თვითონ ადგილზე შექმნილი სიტუაცია სირიაში, ძირითადად რაც ახლა მოვლენები ვითარდება ის რომ გარდა ასადის ჯარებისა რუსეთი და ირანი არის ჩართული ესეც ცხადია და ეს დარტყმები რაც იქნა გამოცხადებული სწორედ იმ ქმედებიდან რომელიც სწორედ ასადის სამხედრო ფორმირებების მიერ იქნა განხორციელებული სამოქალაქო მოსახლეობის წინააღმდეგ, მათ შორის ქიმიური იარაღის ხმარება ცალსახად მიუნიშნებს იმას, რომ ადგილზე სიტუაცია მიუღებელია, ის რა ქმედებებიც არის და თან ასადის თემა, რომელიც რუსებმა გაიტანეს, რომ ასადის თემა უნდა დარჩეს, როგორც ჩანს ამერიკელებისთვის მიუღებელია და ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ის, რომ ეს დარტყმები შეიძლება იყოს ერთჯერადი, მაგრამ შესაძლებელია იყოს ასევე არაერთჯერადი, იმიტომ რომ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ გავითვალისწინოთ ეგრეთ წოდებული სამხედრო ბალანსი რეგიონში, რომელიც იცვლება სწორედ სირიით, მათ შორის ირანის, რუსეთის და რა თქმა უნდა ის გამოხმაურება, რომელიც მოყვა მათ შორის საუდის არაბეთის, ისრაელის მიერ, რომელიც ცალსახად რა თქმა უნდა იქნება გავლენა მათზე, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან ყურადღებით უნდა დავაკვირდეთ ზუსტად ამ ასპექტიდან გამომდინარე, როგორც იქნება რუსეთთან მიმართებაში, რა ნაბიჯები იქნება შემდგომში, რამდენად ერთჯერადი იქნება ეს დარტყმები და არ გადაიზრდება რაღაც კონფრონტაციაში, რომელიც ცალსახად არის მიმართული სირიის ჯარის საწინააღმდეგოდ, მაგრამ ამავე დროს უნდა გაივითვალისწინოთ, რომ ყველა ანტისაჰაერო სისტემა და ყველა თავდაცვითი სისტემა არის სწორედ რუსეთის. რუსეთი არ მონაწილეობს ღიად სამხედრო ოპერაციებში, ქვეით სამხედრო ოპერაციებში, ის უზრუნველყოფს ასე ვთქვათ საჰაერო თუ სხვა სტრატეგიულ ასე ვთქვათ სამხედრო ოპერაციებს. ირანის არის ამ შეიარაღებები ყავს, რომელიც ბრძოლობს სირიის ჯართან ერთად. ამიტომ რა თქმა უნდა, სხვადასხვა მიზნებს ემსახურება, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ რა თქმა უნდა ძალიან კონკრეტულად დავაკვირდეთ თუ რა განვითარება შეიძლება მოყვეს რუსეთთან მიმართებაში ამერიკის შემდგომი ნაბიჯები, სანქციები, სამხედრო ქმედებები და რა თქმა უნდა ყველას აქვს ძალიან დიდი ესე ვთქვათ სიფრთხილე იმასთან მიმართებაში რომ არ აღმოჩნდეს რუსეთ-ამერიკის დაპირისპირება ღიად სირიაში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელსაც ყველა ცდილობს თავიდან აირიდოს. ქაბატონ თინა, მშვენიერი ახალი ჭკვიანი რაკეტები რუსეთის მისამართით მუქარა ასეთი იყო, ზუსტად ციტირება ტრამპის, თუმცა ჩვენ უსმენდით ახლა ექსპერტს ბატონ ხარშილაძეს, რომელიც ამბობდა, რომ მაინც დიდი მოლოდინები შეიძლება არც გქონდეს, ვინაიდან თუ კი ეს არ იქნება, თუ ეს იქნება ერთჯერადი, რეალურ შედეგზე ეს ვერ იქნება გათვლილი და რუსეთმა ეს იცის მშვენივრად. აი გამოსავალი ამ შემთხვევაში რა არის, როგორ ფიქრობთ თქვენ სიტუაციიდან საიმისოთ, რომ რუსეთმა ისწავლოს თავისი ადგილი სულ მცირე მსოფლიოს რუკაზე. ხო, მე ამის მოლოდინი არ მაქვს, რომ რუსეთი ისწავლის თავის ადგილს მსოფლიო რუკაზე. ასწავლონ თავისი ადგილი, მაშინ ასე ასწავლონ თავისი. ეს უფრო კორექტული იქნებოდა. მე გეთანხმებით აბსოლუტურად ნოდარს ვეთანხმები, რა თქმა უნდა. ამიტომ მაქვს ძალიან დიდი იმედი, რომ როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი აკეთებს განცხადებას და ამას მნიშვნელობა არ აქვს ეს განცხადება ტვიტერზე, ტვიტერით საშუალებით კეთდება თუ თეთრი სახლის ფონზე. ჩვენ კარგად ვიცით, რომ პრეზიდენტი ტრამპის კომუნიკაციის ერთ-ერთი ყველაზე უფრო სწრაფი და ხშირად გამოყენებადი საშუალება სწორედ ტვიტერია, ამიტომ როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი აკეთებს გავს განცხადებას, რა თქმა უნდა, ის რასაც ახლა ჩვენ აქ საუბრობთ, მან ძალიან კარგად იცის. რა თქმა უნდა, მან ძალიან კარგად იცის, რომ უბრალოდ ცარიელი მუქარით რუსეთი არ შეიცვლის არც თავისი ქმედების ბუნებას და არც საკუთარ ინტერესებს არ დათმობს. რა თქმა უნდა, ამერიკაში ყველასთვის ნათელია, როგორც თეთრ სახლში, ასევე კონგრესში. რა ტიპის ძალასთან აქვს საქმე, რა ტიპის ხელისუფალთან აქვს საქმე. ტრამპის ტვიტერში ეს ბოლო წინადადება, სადაც იგი ამბობს, რომ ზუსტად არ მახსოვს რაღაც ცხოველის გვერდში დადგები თუ რაღაც მსგავსი ტიპის ფრაზა არის.
არის ძალიან კარგი მინიშნება იმაზე თუ როგორი წარმოდგენა აქვს მას პრეზიდენტ პუტინის ხელისუფლებაზე. სხვათა შორის ძალიან ნიშანდობლივი იყო პუტინის პრეზიდენტად არჩევის მილოცვის ზარის ტექსტიც პრეზიდენტ ტრამპისგან, რომელიც საჯარო გახდა და რომელიც ასევე იყო ძალიან ღია გზავნილი იმაზე თუ როგორი ტიპის პოლიტიკას ელოდება რუსულ-ამერიკულ ურთიერთობებში. ჩვენ დიახ ვდგავართ ძალიან ახლოს პირველი ცივი ომის შემდეგ პირველი რუსულ-ამერიკული დაპირისპირების, მათ შორის ფიზიკური დაპირისპირების. საქართველოსთვის ეს არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საუბრობთ ჩვენს სამეზობლოზე და როდესაც ეს რაკეტები შენს თავზე დაფრინავენ, არ შეიძლება რომ ხელისუფლება მოდუნდეს და კონდეს განცდა რომ აი დიდები დაალაგებენ და შენ შეგიძლია იყო მშვიდად. მე მაქვს მოლოდინი რომ პრეზიდენტი ტრამპი აქ ნოდარმა იხმარა ტერმინი ჟარგონი და მეც გამოვიყენებ რუსეთი ხულიგანია საერთაშორისო პოლიტიკაშიო, ასეთი ხულიგანი გამოჩნდა საერთაშორისო პოლიტიკაში ამერიკის პრეზიდენტის სახით. სწორედ ამიტომ მაქვს მოლოდინი, რომ მისი ქმედებები არ იქნება მაინც და მაინც ისეთი, როგორც ითვლის დღეს FSB ან ითვლიან კრემლში. რომ ის არ არის ისე ადვილად პროგნოზირებადი, როგორც იყო მაგალითად პრეზიდენტი ობამა. იმის მიუხედავად ჩვენ მოგწონს თუ არ მოგწონს ტრამპის პოლიტიკა დემოკრატიის ფრონტზე მოგწონს თუ არ მოგწონს მისი პოლიტიკა შიდა ამერიკული პოლიტიკის ფონზე ვინც თვალს ვადევნებთ ამ ყველაფერს სრულიად ცალსახაა რომ ნიშნულოვანი ცვლილება მივიღეთ ჩვენ საერთაშორისო ასპარეზზე პრეზიდენტ ობამასთან შედარებით. როდესაც დიდი იყო სკეპსისი ტრამპის მიმართ ამ ქვეყანაში განსაკუთრებით. რა თქმა უნდა, მე სწორედ ამაზე ეს არ გამართლდა, ხო? შეიძლება ამის თქმა. არა, გამართლდა ნინო, ოღონდ იქ, სადაც რაზეც მე საუბრობდი დემოკრატიის ფრონტზე. ჩვენ რაც გვაინტერესებს იმ ნაწილში, ისიც გვაინტერესებს, მაგრამ ეს განსაკუთრებით გვაინტერესებს ამ ნაწილში. ხო, ამ ნაწილში მე ვფიქრობ, რომ ჯერჯერობით ჩვენ ვხედავთ მხოლოდ შედეგებს და ეს შედეგები არის მხოლოდ პოზიტიური. მართალია რომ მაგალითად ხშირად ერჯერადობის განცდას ტოვებს. მართალია რომ მაგალითად ის შავი ორშაბათი რომელიც რუს მილიარდერებს გაუთენდათ სწორედ ამ კვირის ორშაბათს ვერ ჩამოშლის რუსულ ეკონომიკას და ვერ იქნება გადამწყვეტი მნიშვნელობის რუსეთის პოლიტიკის ცვლილებისთვის, იმიტომ რომ ის 13 მილიარდი 14 მილიარდი რომელზეც Forbes-ი წერს, რომელიც დააკარგეს რუსმა მილიარდერებმა არ არის იმ ტიპის ფული და იმ მასშტაბის შესაძლებლობის დაკარგვა, რომელიც რუსეთზე რაიმე გავლენას მოხდეს, მაგრამ მე იმედს ვიტოვებ და ამისი ყველა საფუძველი გვაქვს, რომ ეს იმედი იყოს საფუძვლიანი, რომ ეს არ იქნება ერჯერადი ქმედება, რომ ეს არის დიდი ერთიანი პროცესის ნაწილი და არა რაღაცა ერთი ლოკალურად აღებული მოქმედება, რომ აი აქ ერთხელ ერთ ორშაბათს მოხდა ეს ამბავი და მეტი აღარ განმეორდება. თუ ჩვენ ყველაფერს ერთად დავალაგებთ დიპლომატიურ ომს, ფინანსურ სანქციებს, ადამიანებს, რომლებიც ამ სანქციების ქვეშ მოხვდნენ, ანუ გვარებს და სახელებს, იმიტომ რომ სწორედ ეს არის ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი. სირიას ალბათობას ომის კონფრონტაციის კი ბატონო ომს ნუ გამოვიყენებთ ამ სიტყვას რომელიც დღეს შექმნა გუშინ შექმნა რუსეთმა თავისი უპასუხისმგებლო განცხადებით და დღეს მიიღო უკვე ძალიან მტკიცე პასუხი პრეზიდენტ ტრამპისგან და თუ ამასობაში ეს ყველაფერი გვახსოვს იმ ფონზე რომ პრეზიდენტ ტრამპის მთავარი საარჩევნო გზავნილი იყო ამერიკა უპირველეს ყოვლისა რა თქმა უნდა ძალიან ბევრი რამე ოპტიმიზმის საფუძველს გვაძლევს. შემდეგ უკვე ძალიან ნათელი ხდება რომ ეს ამერიკა უპირველეს ყოვლისა არ ეხება მხოლოდ და მხოლოდ საბაზრო ეკონომიკის თამაშის წესებს ამერიკის შეერთებულ შტატებში სამსახურების დაბრუნებას ამერიკაში რომელიც იყო მანამდე გატანილი სხვა ქვეყნებში ჩვენ ვუყურებთ რეალურ სივრცეში დღევანდელ დღეს ამერიკის სანქციების ომს ჩინეთის წინააღმდეგად ძალიან დიდი ხანია ამერიკის არც ერთ პრეზიდენტს ასეთი მასშტაბური საერთაშორისო პოლიტიკური ნაბიჯები არ გადაუდგამს სწორედ იმის დასამტკიცებლად რომ ის არის პირველი ქვეყანა და ის მოქმედებს როგორც პირველი ქვეყანა რომელიც არის ყველა ძლიერი და იღებს პასუხისმგებლობას ყველაფერზე რაც მსოფლიო მასშტაბით ხდება და რაც არ დააზარალებს ამერიკულ ინტერესებს. ეს ის შემთხვევაა, როდესაც მათი ინტერესი და ჩვენი ინტერესი სულთან ხვედრაშია ერთმანეთთან. რაც საქართველოში დღეს პრინციპულად აუცილებელია და უკვე რამოდენიმე დღეა ეს საათი ჩართულია და უნდა ხდებოდეს, ეს არის
ჩვენი გეგმა სად ვართ ჩვენ ამ ვითარებაში ჩვენ იცით ძალიან ბევრი ადამიანი ისე აგდებით საუბრობს ხოლმე ამ თემაზე რომ რა მნიშვნელობა აქვს ხა საქართველოს რამე სიტყვის თუ არ იტყვის ეს არ არის ჩვენ ვართ რიგით მეორე კონტრიბუტორი ავღანეთში მშვიდობის დამყარების ოპერაციაში საქართველოს არის მოთამაშე საერთაშორისო უსაფრთხოების პოლიტიკის იყო ერაყში მანამდე კოსოვოში და დღეს ავღანეთში უმნიშვნელოვანეს როლს თამაშობს ჩვენ გვიყურებენ როგორც ფასტაუდებელ პარტნიორს ამ რეგიონში. ამიტომ ესე მარტივად ვერ იქნება ჩვენი ამბავი, რომ ეხა იქ ამერიკელები და რუსები ერთმანეთთან რაღაცას გაარკვევენ და ნუ ჩვენ ისე გავალთ ფონს. ვერ გავალთ ფონს. საქართველოს ჭირდება ძალიან მტკიცე, წყობრი, თანმიმდევრული პოლიტიკა ყველა სიტუაციისთვის. დღეს რა უნდა იყოს გაკეთებული ბატონ ვანოსაც ვკითხე უშრობის საბჭო ჯერ არ მოწვეულა განცხადებები ჯერ არ გვინახავს. ამ შემთხვევაში ძალიან ბევრს თქვენ ოპონენტსაც მათ შორის ხომ იდეოლოგიური თვალსაზრისით ქალბატონ თინა მიაჩნია ხოლმე რომ ამ დროს ღირს უფრო იყო ჩუმად არ შეაწუხო ზედმეტად არავინ და ამ სიტუაციაში შეიძლება უფრო გაძრე მოდელი. ხო, ზუსტად ისე, როგორც ჩვენ როდესაც გაგვიჭირდება, ყველა იქნება ჩუმად, იმიტომ რომ ჩვენს გამო არ უნდა გაირთულონ მდგომარეობა. ჩვენი პრობლემა სწორედ ეს არის, ჩემი აზრით, ამ ხელისუფლების მათ შორის, რომ მათ არ ესმით ძალიან მთავარი და მნიშვნელოვანი ამბავი. თუ შენ არ სწევ რისკს შენს გამო განსაკუთრებით, იმიტომ რომ ვიღაცას გონია რომ პატარა და უმნიშვნელო ხარ, კიდევ უფრო მეტად არავინ არ გასწევს რისკს. შენს გამო რისკავენ, მაშინ როდესაც შენ მზად ხარ ასეთი ტიპის რისკისთვის. მე არ ვამბობ, რომ დღეს ახლა ვინმე უნდა გამოვიდეს ამ პრეზიდენტი, ამ პრემიერ-მინისტრი, ან საგარეო საქმეთა მინისტრი და განცხადებები უნდა აკეთოს პოზიციების და ვიღაცის გვერდში დგომის ან არ დგომის შესახებ, მაგრამ იმას ნამდვილად ვამბობ, რომ ჩვენ საქართველოს მოსახლეობა ვიმსახურებთ, ვიცოდეთ, ჩვენი ხელისუფლება საერთოდ ამ თემაზე რამეს აკეთებს თუ არა, ფიქრობს თუ არა, რაიმე სხდომები, შეხვედრები იმართება თუ არა, იმიტომ რომ ეს არის იმ ტიპის დიპლომატია, იმ ტიპის გზავნილები, რომელიც საკუთარი მოსახლეობის დასამშვიდებლად გჭირდება მუდმივად, როდესაც ხარ ხელისუფლებაში. კარგით, ბატონ ვანოს კითხოთ მოდით, აი რა იცის აი ამ აქტივობების შესახებ და შემდეგ რეზიუმესთვის კიდევ ერთხელ დაგიბრუნდებით, ბატონ ვანო, საქართველოს ხელისუფლების პოზიციონირება ან სიმშვიდე, განსაკუთრებული სიჩუმის, თქვათ, პოზიციონირება სიჩუმით ამის შესახებ რა იცით, სად არის და რა გეგმაა ამ თვალსაზრისით ხელისუფლებაში? ნუ აღმასრულებელი ხელისუფლების გეგმები ალბათ თვითონ ისაუბრებენ. ფაქტია, რომ საკმაოდ კრიზისული სიტუაცია არის ახლო აღმოსავლეთში. რა თქმა უნდა, იოლე კრიტიკა, ასე ვთქვათ, პოსტ სიტუაციის, მაგრამ სამწუხაროდ უშრობის საბჭო ვერ გახდა ინსტრუმენტი სწორედ თავრობის, უშრობის წევრების, რომელიც არის აღმასრულებელი თავდაცვა იქნება ეს პრემიერ-მინისტრი თუ სხვა. ყოფილიყო ქმედით სწორედ აი ესეთი კრიზისული სიტუაციების განხილვის, საფრთხეების შეფასების, გახსოვთ ერთი წლის წინ, ორი წლის წინ მქონდა ამაზე საუბარი, განსაკუთრებით ერთი წლის წინ პრეზიდენტის ინიციატივა ერთიანი უსაფრთხოების სტრატეგიის ჩამოყალიბების ქვეყანას არ გააჩნია. სწორედ ესეთი თემები განიხილება ერთიანი უსაფრთხოების სტრატეგიის ფორმატში, ეს არ არის მხოლოდ სამხედრო მზადების თემა. სწორედ ტრამპის არჩევამ ჩვენ საუბრობდით ამაზე, პრეზიდენტმაც ისაუბრა, რომ ახალი შესაძლებლობები შექმნა, რომელიც აქამდე საქართველოს არ ქონია და დღეს არის ეს უნიკალური შესაძლებლობა, რომ ამერიკის სახელმწიფო ინსტიტუტებთან გაღრმავდეს თანამშრომლობა უსაფრთხოების, დაზვერვის, თავდაცვის მიმართულებით. ამ მიმართულებით მოუწოდებთ ჩვენ აღმასრულებელ ხელისუფლებას იქნება ეს თავდაცვის უწყება თუ სხვა, რომ გააქტიუროს საქმიანობა, იყოს ეს ერთიანი სტრატეგიის ფორმატში და რა თქმა უნდა, ნებისმიერი კრიზისი, რომელიც არის რეგიონში, უნდა იყოს განხილვის თემა. ეს არ არის აუცილებელი ფორმალური სხდომის ჩატარება, კონსულტაციები უნდა მიმდინარეობდეს ასთა და ინფორმაციის გასვლა გამოსვლა განსაკუთრებით ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რომელიც არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი, იმისთვის რომ მეტი ვიცოდეთ თუ რა ხდება ამ მიმართულებით, მაგრამ ფაქტია ერთი რამე. ეს არ არის შემთხვევითი, ეს არის პრეზიდენტ ტრამპის გადაწყვეტილება სწორედ იმ ერთიანი პოლიტიკის, რომელიც რუსეთთან მიმართებაში პოლიტიკის გამკაცრებას უკავშირდება, რომელიც ობამას ადმინისტრაციამ შეარბილა და საქართველოს სამწუხაროდ მსხვერპლი აღმოჩნდა ამ პოლიტიკის შერბილებისა და ეგრეთ წოდებული მათთან შერიგების. ცხადია, რომ მეტი აქტიურობა გჭირდება
პრეზიდენტი იყო ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც ხელ მიუწვდებოდა და სადაც ხელი შეეწყო, რომ შეხვედროდა, იქნებოდა ეს სენატი, კონგრესი, კონკრეტული ინსტიტუტები ისაუბრა სწორედ იმ ახალ ეტაპზე თანამშრომლობის, რომელიც საქართველოს სჭირდება და ამერიკის შეერთებულ შტატებს სჭირდება, მათ შორის რეგიონში საქართველოს აქტიური როლის, ესე ვთქვათ, ჩამოსაყალიბება. რა თქმა უნდა, ეს არის მნიშვნელოვანი, არ დაგვაგვიზრდოს, რომ აქ რუსეთის გარდა ასევე არის ირანის ფაქტორი, ისრაელის ფაქტორი, თურქეთის ფაქტორის გამორიცხვა შეუძლებელია და ჩვენ რა თქმა უნდა ამაზე უნდა ვსაუბრობდეთ ჩვენ პარტნიორ ქვეყნებთან ერთად. დიახ, აი საზოგადოებას სულ ესმის ხელისუფლების მხრიდან, რომელსაც აქვს თავის კურსად გამოცხადებული დასავლური მიმართულება, რომ ქვეყანა უნდა იყოს რაღაც მომენტისთვის მზად, იმისთვის რომ უფრო მეტად მოხდეს მისი ინტეგრირება დასავლურ ორგანიზაციებში, თუნდაც ნატოში, უფრო ახლოს მივიდეს ევროკავშირთან. აი ეს მომენტი ახლა არის, ახლოს შეიძლება კითხვა ზედმეტად პრაგმატული იყოს ჩემი, მაგრამ რა სარგებლის მიღება შეუძლია ქვეყანას აი ამ მოცემულობიდან? ერთ-ერთი სერიოზული ეპიცენტრი, გეოპოლიტიკური ეპიცენტრი მდებარეობს ახლო აღმოსავლეთში. საქართველოს გარკვეულწილად შესაძლებელია აქტიურად იყოს ჩართული სწორედ იმ ხელშეწყობის პოლიტიკაში და არა აქტიურ სამხედრო პოლიტიკაში, რომელსაც საქართველოს შეუძლია იქნება ეს სადაზღვევო მიმართულებით, იქნება ეს სამხედრო, ლოჯისტიკური თუ სხვა. ამაზე არის საუბარი საჭირო ჩვენ პარტნიორ ქვეყნებთან. ჩვენ უბრალოდ ხელის ჩამორთმევის დიპლომატიით არ უნდა ვიყოთ დაკავებული. ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკა იძლევა საშუალებას, რომ საქართველოს სხვა ეტაპზე გადავიდეს, მათ შორის იმ პარტნიორულ ურთიერთობიდან მოკავშირის, ესე ვთქვათ, როლში შევიდეს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ გამოგჩეს. ამიტომ მე რა თქმა უნდა გეთანხმებით, რომ ნორმალურ გარემოებებში უშროების საბჭოს წევრები არაფორმალურად მაინც დასხდებოდნენ, ისაუბრებდნენ და იმედია რომ ეს ჩატარდება, იმიტომ რომ ეს ბატონ ნოდარმა კი თქვა რომ შეიძლება ესე თქვა ერთჯერადი იყოს. შეიძლება არ იყოს ერთჯერადი, იმიტომ რომ სამხედრო ბალანსი იცვლება ძალიან სერიოზულად ახლო აღმოსავლეთში, სწორედ რუსეთის და ირანის გააქტიურებით. ამერიკის შეერთებულ შტატებს ყავს ძალიან მნიშვნელოვანი მოკავშირეები, როგორც არის საუდის არაბეთი და ისრაელი. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა. საქართველოს არა მარტო ევროპული უსაფრთხოების, არამედ ახლო აღმოსავლეთის თვალსაზრისით პოზიციონირება უნდა გააკეთოს სწორედ და სწორედ ამისთვის არის ადამიანები და ინსტიტუტები, რომ იმსჯელონ თუ რა შესაძლებლობები არის, ან რა საფრთხეები არის. გეთანხმებით, ეს არის სასაუბრო და უნდა დავაკვირდეთ და ვისაუბროთ იმაზე, რაც თავარია, ვესაუბროთ ამერიკის შეერთებულ შტატებს, ჩვენ პარტნიორ ქვეყნებს, თუ რა შესაძლებლობები არის იმ თვალსაზრისით, რომ საქართველოს თუ სიტუაცია გაუარეს და რუსეთმაც მათ შორის არის სარგებლოს რაღაც გაუგებარი სიტუაციები, თუმცა რუსეთიც შეეცდება რაღაც სუსტი წერტილები იპოვოს მათ შორის ამერიკისთვის. თუ შეიძლება ერთი კითხვა დამრჩა, ხაბატონ თინას მინდა ვკითხო, საზოგადოება გვიყურებს ახლა, აქ საუბარი რომ არ არის მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატების აქტივობაზე, ეს ჩვენ დასაწყისში აღნიშნეთ, თუმცა ინფორმირებისთვის მინდა გკითხოთ საზოგადოების, თუ კი ეს არ აღმოჩნდა ერთჯერადი, რა ტიპის კოალიცია დგას ერთ მხარეს რუსეთის წინააღმდეგ. მე ვფიქრობ, რომ აქ ყველაფერი სრულიად ნათელია, თქვენ დასაწყისში მოიყვანეთ პრეზიდენტ მაკრონის განცხადებები, ჩვენ თვალს ვადევნებდით გასული კვირის განმავლობაში ტერეზა მეის განცხადებებს, ქმედებებს, ჩვენ ვუყურეთ ყველამ ერთად პირდაპირ ეთერში დიდი ბრიტანეთის პარლამენტის ხდომას. მე ესეთი დასავლეთი არ მახსოვს, დასავლეთი, რომელიც არის მზად ნებისმიერი ტიპის პასუხისთვის, იმიტომ რომ სრულიად ნათელი გახდა რომ საერთაშორისო პოლიტიკურ არენაზე თამაშის წესები აღარ არსებობს რუსეთისთვის, საერთოდ ყველაფერი მოშლილია და ის მზად არის, რომ შეეხოს ყველას და ყველაფერს საკუთარი ინტერესების გასაძლიერებლად და გასამაგრებლად. რა თქმა უნდა, ამის მოლოდინი, რომ დასავლეთი ამ ფონზე იქნება მშვიდად და პასუხს არ გასცემს, არ უნდა გქონდეს. კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ ვნახეთ სხვა დროს შესაძლოა ძალიან უწყინარი ამბავი, რომელიც ლონდონში მოხდა, უბრალოდ დიდ ბრიტანეთში მოხდა, ჩაევლო, მაგრამ გახდა რამის ომის გამოცხადების ტოლფაზი დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრისთვის. ეს ძალიან ნიშანდობლივი ქმედება იყო. ერთგვარი შეჯიბრი გვაქვს ახლა ჩვენ ამერიკის პრეზიდენტის და ტერეზა მეის, რომელშიც ნებაყოფლობით ჩართულია და ძალიან თამამი განცხადებებით საფრანგეთის პრეზიდენტი. მე ვფიქრობ, რომ სოფლიო მედია ელოდება დღეს ყველაზე უფრო მეტად გერმანიის კანცლერის განცხადებას და ჩვენ მივიღებთ თუ ეს განცხადება იქნება, ჩვენ მივიღებთ
სრულიად ერთგვარეს მდგომ ცივილიზებულ სამყაროს, რომელიც ებრძვის ბოროტებას სირიაში, ისევე როგორც თელდანარჩენ მსოფლიოში, ყველგან, სადაც ტერორიზმის ბუდია, სადაც ქიმიური იარაღის გამოყენების საფრთხე არსებობს, სადაც ადამიანებს ისე უსწორდებიან, როგორც ასადის რეჟიმი უსწორდება საკუთარ მოქალაქეებს და მეორე მხარეს მუდმივად ყველაზე კარგად დემონსტრირებულად ეს გაეროს უშიშროების საბჭოში ჩანს რუსეთის მიერ დადებული ვეტოებით რეზოლუციებზე, უბრალოდ შეგვიძლია ეს სია ჩავიკითხოთ და გამოჩნდება, ვის გვერდით დგას რუსეთი და რა თამაშს თამაშობს რუსეთი. ჩინეთიც კი, რომელიც გარკვეული ხნის განმავლობაში მათთან ალიანსში მყოფად მოიაზრებოდა, ჩრდილოეთ კორეის შემთხვევაში ჩვენ ვნახეთ, რომ ჩინეთი ზუსტად იქ იდგა, სადაც გასაგებია, რომ მათ თავისი ის მათი სამეზობლოა, მათ თავისი ინტერესები ჰქონდათ, მაგრამ ამის მიუხედავად ძალიან ბევრჯერ გვინახავს ჩვენ ჩინეთის სხვა მხარეს, დღეს ისინიც კი ჩართული არიან ამ ტიპის ბოროტების წინააღმდეგ ბრძოლაში, ისე რომ რუსეთი პრაქტიკულად მარტო რჩება და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ყველა ის წერტილოვანი დარტყმა, რომელსაც ერთის მხრივ ამერიკის შეერთებული შტატები და მეორეს მხრივ ნატო და დასავლეთ ევროპული ქვეყნები აყენებენ ერთის მხრივ ფინანსური სანქციებით, მეორეს მხრივ სხვა ტიპის ოპერაციებით რუსეთს იქნება საკმარისი გზავნილი მათთვის, რომ დაემორჩილონ საერთაშორისო თამაშის წესებს. წინააღმდეგ შემთხვევაში შესაძლოა, რომ ჩვენ მივიღოთ საკმაოდ სერიოზული ქაბატონ თინა, ბატონ ვანო, აი ეს ამ თემას არ ეხება და ამბავი, რომელიც ამ გლობალური თემის ფონზე ძალიან და განსაკუთრებულად ლოკალურად ჩანს, იმ ამბავზე მინდა კითხოთ ორივეს, ეს გახლავთ განხეთქილება მართლ პარტიაში, სულ მცირე იმიტომ, რომ მსგავსი თემების განვითარებისას მსოფლიოში სასურველია, რომ ხელისუფლებამ თითოეულმა დეპუტატმა აი ასეთ თემებზეც იფიქროს იმ წვრილმანებთან ერთად, რაც მათ ცხოვრებაში ხდება. რა სიტყვით აი ამ თემაზე, როგორ ფიქრობთ თქვენ ეს რა პერსპექტივას უსახავს, ჯერ ქაბატონ თინას ვკითხავ და შემდეგ ბატონ ვანოსთან გადავალ უმრავლესობას და ხელისუფლებას შემდეგი რიგითი არჩევნების წინ. არ ვიცი, ეს ყველაფერი ნამდვილად ძალიან სასაცილოდ ჩანს იმ ფონზე, რაც დღეს ქვეყანაში ხდება, ჩვენ რამოდენიმე კვირა ვისმენთ განცხადებებს, ძალიან სერიოზული სახით გაკეთებულ განცხადებებს, მათ შორის ქვეყნის პრემიერ-მინისტრისგან, უმრავლესობის ერთ-ერთი წევრის მიერ ფრაქციის უმრავლესობის დატოვების შესახებ, იმის თაობაზე, რომ ის შეხვდა, შეეხვეწა, რაღაც იმედი დაიტოვა და ასე შემდეგ, როგორც ერთ-ერთ ყველაზე უფრო მნიშვნელოვან აპოკალიფტურ მოვლენას, რაც კი ქვეყა დედამიწას შეიძლება დაემუქროს, საერთოდ არ მესმის, რას ეხვეწება და რატომ სთხოვს გიორგი კვირიკაშვილი გედი ფოფხაძეს, ყოველ შემთხვევაში იმ გიორგი კვირიკაშვილისგან, რომელსაც მე ვიცნობდი, რა აერთიანებს ამ ადამიანებს ისეთი, რის გამოც დღეს აი ესეთი ამბავი არის ამ ფონზე. მე ვფიქრობ, რომ უმრავლესობაში სწორი პროცესია დაწყებული, რაც უფრო მეტად შეეწინააღმდეგებიან ეგრეთ წოდებული პროგრესული ნაწილი უმრავლესობის, მით უფრო მეტად გახდებიან თავადაც გედი ფოფხაძეები, მათ აქვს შანსი დღეს, რომ თავი გადაირჩინონ ყოველ შემთხვევაში, მე არ ვიცი პოლიტიკურად რამდენად გადარჩებიან, მაგრამ სხვა თვალსაზრისით თავი გადაერჩინონ და ერთგვარად სახსახად და ერთმნიშვნელოვნად. აი რა ბანაკები იკვეთება, თქვენ თქვით ახლა პირობითად შეგვიძლია დავარქვათ ეგრეთ კვირიკაშვილი კობახიძე ასე იკვეთება, არა და ის გუნდი ახალგაზრდების, რომლებიც იყვნენ, თქვათ, სახალხიაში იყვნენ კვირიკაშვილის კადრები. აი აქ რა მოხდა ხომ არ კობახიძის როლი საერთოდ არ ვიცი, ნაკლებად მაინტერესებს განსაკუთრებით იმ ბოლო განცხადების შემდეგ პარლამენტის თავმჯდომარე რაც გააკეთა მის მიერ ხმამიცემული საზოგადოებრივი მაუწყებლის საბჭოს წევრთან დაკავშირებით, ეს უბრალოდ ყველაფრის მიღმაა და როდესაც პარლამენტის თავმჯდომარე თავის თავს უფლებას აძლევს ამ ენით, ამ სიტყვებით ასე იმედყველოს იმ ნებისმიერ ადამიანთან მიმართებაში და მით უმეტეს იმ ადამიანთან მიმართებაში, რომელსაც ამხელა სახელმწიფოებრივი საქმე ჩააბარა გუშინ, ნუ იქ მე საერთოდ მასთან დაკავშირებით არანაირი კომენტარის გაკეთებას. თუმცა ვიღაცა არის ხომ მასე არასოდეს აღარაფერს არ ვიტყოდი, ისეთი განაჩენი გამოუტანა მან საკუთარ თავს, მაგრამ ჩემს აზრით პირობითად შეგვიძლია ესე დავარქვათ, საგურამოს გუნდი, ანუ ის ადამიანები, რომლებიც ბატონმა კვირიკაშვილმა როგორც პარტიის თავმჯდომარემ 2016 წლის არჩევნების წინ საგურამოში წარადგინა, პირობითად ვამბობ რა თქმა უნდა, მაგრამ მაშინ ხო ამის ჩვენება უნდა და რომ აი ეს იყო ახალი გუნდი, მომავალი საქართველოს პოლიტიკური ცხოვრებისთვის და დანარჩენები, რომლებიც მაშინ არ გამოაჩინა, იმიტომ რომ ჩათვალა, რომ ეს არ იქნებოდა მაინც და მაინც პოპულარული წინასარჩევთ. აი ეს არის ორი დიდი დაჯგუფება, იქ შეიძლება ბევრი სხვადასხვა მოძრაობა, მაგრამ ეს არიან ადამიანები, რომლებსაც კიდევ ერთხელ ვამბობ, დღეს სწორედ აი ამ ფონზე იმ სრული შავრაზმული განცხადებების და შავრაზმელობის დომინანტის ფონზე ქართულ ოცნებაში, რომელსაც ყველანი ერთად უყურებთ, აქვს შანსი თავი გადაირჩინოს. ან
აი ამ პრემიერის მიერ განცხადებული ხვეწნამუდარის ნაწილი გახდეს და შესაბამისად თავადაც იქცნენ გედი ფოფხაძეებად, შემდეგ ძალიან რთული იქნება მათთვის რაიმეს დამტკიცება, რომ რამე განასხვავებს მათ იმ ადამიანებისგან. კარგით, მადლობა თინა ხიდაშელს, მინდა უკითხო ახლა იგივე ბატონ ვანო მაჭავარიანს, როგორ ჩანს უმრავლესობა პრეზიდენტის სასახლიდან. რას ხედავთ თქვენ მით უმეტეს წინასაარჩევნოდ? როგორც უშუალო საბჭოს დევნის მოადგილე, რა თქმა უნდა, ვისურვებდი, რომ აი ამ კინკლაუბას ჯობია ძალიან კონკრეტულად თქვენ შევდავთ წინა წუთებია ამაზე ვსაუბრობთ ამდენი ხანია, რომ საკმაოდ რთული სიტუაცია არის გეოპოლიტიკურად ქვეყანაში უსაფრთხოების თვალსაზრისით. უმრავლესობამ სწორედ ეს უმრავლესობა, რომელიც მოახერხა და ქვეყანა დატოვა უშუალების საბჭოს გარეშე, იმიტომ რომ ჩათვალა, რომ არ არის საჭიროება, რომ უშუალების საბჭო, ანუ ყველა ის მინისტრი პრეზიდენტთან ერთად, სახელმწიფო მეთაურთან, უმაღლეს მთავარსარდალთან ერთად ისაუბრო, დასხდნენ და ისაუბრონ ქვეყნისთვის უსაფრთხოების გამოწვევებზე, თავდაცვის თემებზე. და თავისთავად ეხა როგორც პიროვნულად შემიძლია გითხრათ როგორც ვანო მაჭავარიანმა, რომ შეება შტაბისტილება, რომ საპრეზიდენტო არჩევნები ძალიან ახლოს არის და სხვა საკითხებთან ერთად ასე როგორც ჩანს საპრეზიდენტო კანდიდატთან დაკავშირებითაც როგორც ჩანს არის გარკვეული უთანხმოება, იმედგაცრუება ან მოლოდინები, რომელსაც ალბათ რაღაც ლოგიკური დასასრული ექნება. რეალურად ჩვენ ხედავთ ზუსტად რაღაც კონკრეტულ გადაჯგუფებებს თემების გარშემო, მაგრამ ეს არ არის ნინია კაკაბაძის თემა, მე ვფიქრობ ეს არის ის უფრო იქნება საპრეზიდენტო კანდიდატი თუ სხვა, მაგრამ კიდევ ერთხელ რაც არ უნდა იყოს რეალურ პრობლემებს ქვეყანაში რაც არის, მათ შორის უსაფრთხოების, თავდაცვის გამოწვევა, გეოპოლიტიკური, ჭირდება ერთიანობა და ამაზე კონცენტრირება. მადლობა. ვანო მაჭავარიანს უშიშროების საბჭოს დევნის მოადგილეს, რომელიც იყო ჩვენთან ეთერში. პოლიტმეტრის პირველი ნაწილი ამ დასრულებულია. ჩვენ თემას უმრავლესობასთან დაკავშირებით განვაგრძობთ. პოლიტმეტში რეკლამის შემდეგ გახლავთ დიმიტრი ხუნდაძე, ქართული ოცნების წარმომადგენელი. მოვისმენთ მის პოზიციას, რა ხდება გუნდში, ასევე ყოფილი ოცნებელი, ასევე ყოფილი კოალიციელი თამარ კორძაია. როგორც ჩანს ოცნებაში მიმდინარე პროცესები ყოფილების ხედვით დაგულოდეთ. დიმიტრი ხუნდაძე პოლიტმეტრში ქართული ოცნების წარმომადგენელი დეპუტატი. გამარჯობა ბატონ დიმიტრი, მადლობა რომ მოგზავნით ჩვენთან და გვიპასუხებთ ახლა კითხვებზე. მაინტერესებს თქვენი პოზიცია, როგორ აღიქვამთ თქვენს გუნდში მიმდინარე ამბებს. ეს არის თემა, რომელიც სერიოზულ დაპირისპირებას გამოიწვევს და შესაბამისად ეს არის საკითხი, რომელიც დიდი ხნის მომწიფებულია, თუ ეს არის ერთი კონკრეტული, მართლაც ერთი კონკრეტული ამბის გარჩემო, ერთი პირისთვის მიცემული გაღებული ხმების გამო მატეხილი ამბავი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მინდა მშვიდობიანი საღამო გისურვოთ თქვენს და ჩვენ საზოგადოებასაც. რა თქმა უნდა ვაღიარო, რომ არასახარბილოდ განვითარდა პროცესები ქართულ ოცნებაში. ჩემთვის მიუღებელია, რა თქმა უნდა, როცა ასე ვთქვათ, შიდაპარტიული პოლიტიკური თემები გამოდის გარეთ და როცა ვთქვათ, ერთი გუნდის წევრები ზოგჯერ მიუღებელ, ასე ვთქვათ, სიტყვათა წყობასაც იყენებენ და იმეტებენ ერთმანეთისას. ეს აბსოლუტურად მიუღებელია. მე ვფიქრობ, პროცესი უნდა დაბრუნდეს გუნდში, შიგნით. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ პროცესი გარკვეულწილად ჩემთვის მისაღებია, იმიტომ რომ ეს უნდა იყოს გაჯანსაღების პროცესი, რასაც დღეს რღვევას უწოდებთ. ნუ მედიას მე მესმის, ახლა მედია სკანდალი მათთვის ყველაზე მეტად გასაყიდია ხოლმე, ოპოზიციაც ახლა კმაყოფილია ამ პროცესებით, მაგრამ მინდა გითხრათ, თუ კი ვთქვათ, ეს პროცესები სწორად წარიმართა, მე ამას დავარქვევდი განჯანსაღების პროცესს, მაგრამ თუ არასწორად წარმართეთ, ეს რა თქმა უნდა, გარღვევის პროცესი გაღრმავდება. კიდევ ერთხელ ჩემთვის მეუღებელია სააშკაროზე გამოტანა, მაგრამ ჩემთვის მისაღებია და მივესალმები განჯანსაღების პროცესს. მართალი გითხრათ, ვერ მივაკუთვნებთ ჩვენს თავს მედიას, რომელიც სკანდალებს ეძებს, უბრალოდ როდესაც მართულ გუნდში ღიად ასეთი საუბრებია, ჩვენ ეს უნდა გავაშუქოთ და საზოგადოებას. არა, მე საყოველთაო არ მითქავს, უბრალოდ თქვენი ინტერესი დავაფიქსირეთ. უბრალოდ თქვენ მაინც თქვით, რომ ჩვენ რაღაცებს ვეძებთ. ჩვენ არ ვეძებთ, თქვენ გვაძლევთ ამ თემებს და ჩვენ ამას მოსაძებნი არ არის და ზედაპირზედებს, ეს ფაქტი ამაში გეთანხმებით. მოდით ასე ვიკითხოთ, თქვენ თქვით, რომ ვიღაცებმა გამოიყენეს არასათანადო სიტყვათა წყობა, ანუ არ მოიხსნეს სწორად, ცოტა ეუხეშნენ ერთმანეთს, აი ვინ თუ შეგეძლიათ გითხრათ, ვის მიიჩნევდით ასეთ უხეშნებას მომცემდით კონკრეტიკისაგან და პერსონიფიცირებისაგან თავ შევიკავებდი ერთი მიზეზის გამო, რომ მე სწორედ ის დავიწუნე, რომ სააშკაროზე არის
იქნას გამოტანილი გუნდის შიგნით მოსაგვარებელი საკითხები და ეხლა მე იგივე გავაკეთო, მაშინ აბა რას ვიწუნებ, ან რატო ვიწუნებ მაშინ. ეს მიუღებელია, პროცესი უნდა დაბრუნდეს გუნდში შიგნით, ეს პროცესი უნდა განვითარდეს, მაგრამ ის უნდა იყოს მიზანმიმართული იქეთ, რომ პროცესი გაჯანსაღდეს. ეხლა რა თქმა უნდა, ერთიცა რომ ჩვენ წარსულში მოკლებული ვიყავით ასეთ ღია, ვთქვათ, სააშკაროზე გამოტანილ თემებს, ასთა სხვადასხვას, იმიტომ გახსოვთ ალბათ ერთ დაწერილ, ასე ვთქვათ, ნოტებზე მღეროდა ეს უნიჭოდ შესრულებული სიმღერა და არათუ თავის გუნდის წევრს, ხვის გუნდის წევრებს არ პატიობდნენ, ვთქვათ, სხვა საწინააღმდეგო აზრის გამოხატვას და არათუ გუნდის, არამედ საზოგადოებასაც გახსოვთ ალბათ, ზოგი ჯიხურის თავზე იყო მერე შემოწყობილი და ზოგი ეხა ტელევიზიებიც გახსოვთ ნიღბებით შიგნით შესვლა, მაგრამ მე წარსულზე არ მინდა საუბარი, მე მინდა იმ პრობლემაზე ვისაუბრო, რაც დღეს არსებობს. თუმცა აქვე მინდა გითხრათ, რომ თქვა დინია კაკაბაძის ასე ვთქვათ, მხარდაჭერა ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი, რომელმაც პროცესი დაძრა. მაგრამ ფაქტია, რომ პარტიული წესრიგი ეს არის აუცილებელი და ფუნდამენტური საკითხი, იმიტომ რომ პოლიტიკა და ქვეყნის მართვა უნდა ეყარებოდეს იდეოლოგიას, მართველი გუნდი ეს არის პოლიტიკური ორგანიზმი და თუ იქ თქვათ წესრიგი, სასურველი წესრიგი ვერ იქნება მიღწეული, რა თქმა უნდა, ეფექტიც ვერ იქნება და მე მინდა ჩემს გუნდის წევრებს აქედან უთხრა, რომ პრობლემები ძალიან ბევრია, მოდით ჩვენ დავბრუნდეთ შიგნით გუნდში და არ ვიცეთ სხვა საშუალება, რომ ეს გამოიყენოს სხვა ჩვენ საწინააღმდეგო და პროცესების საწინააღმდეგო საქილიკოთ ეს თემა. ვფიქრობ, რომ არ არის დრო ეხლა ვთვალოთ დეპუტატები რამდენმა დაუშვა შეცდომა, ვთვალოთ დეპუტატები რამდენმა ვთქვათ არასწორი განცხადება გააკეთა, ან ვთქვათ რაღაც სანქციებზე ვისაუბროთ, ეს არის მიუღებელი. მე ვფიქრობ, აქ ჩვენ უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ კიდევ ერთხელ პროცესი დავაბრუნოთ შიგნით ოჯახში, პოლიტიკურ ოჯახში და ვისაუბროთ მეტკომუნიკაციაზე. პარტიულ წესრიგს მე ძალიან მომეწონა, როცა გუნდის ლიდერებმა პარტიულ წესრიგს გაუსვეს ხაზი, მაგრამ ეს არ უნდა იყოს სანქციები იმისათვის, რომ თავისუფლად დაითრგუნოს. მე ვფიქრობ, რომ ამას არც ფიქრობდნენ ისინი, მე ამის იმედი მაქვს. მე გავიხსენებდი, როცა სანქციებზე ალაპარაკდა, მაშინ არმაზ ახვლედიანი და ის მისთვის ძალიან ცუდად დასრულდა, უკურად დასრულდა. იმიტომ რომ დეპუტატი ეს არის მისი თავისუფალი სიტყვა, ეს არის დროებითი წარმომადგენელი ხალხის პარლამენტში. და დეპუტატს თუ სიტყვა აეგრძალა და მან სანქციები მიიღო ამისათვის, მაშინ მის ყოფნას იქ უბრალოდ აზრი ეკარგება. მე მინდა გულწრფელად გამოთქვა იმედი და საზოგადოებას დავამშვიდო, რომ ეს პროცესი დაბრუნდება შიგნით და ქართულ ოცნებამ მოახერხებს, რომ ამ შიდა პარტიულ პოლიტიკურ ცხელებას გაანელებს. ბატონ დიმიტრი, აი პარლამენტის თავმჯდომარემ პრინციპში დათვალა იმ დეპუტატების რაოდენობა, ვინც არასწორად მოიქცა, ვინც ვერ მოზომა განცხადებები. ამ ადამიანების რაოდენობა თქვენ გუნდში საჯარო სივრცეში ნელ-ნელა იზრდება. ყოველდღე თითო-ორი ადამიანი ემატება და აქ საუბარია იმაზეც, რომ თქვათ შეიძლება ისინი დარჩნენ გუნდს გარეთ. როგორ ფიქრობთ თქვენ, თქვათ გედევან ფოფხაძემ ეს გადაწყვეტილება თავად მიიღო, თუმცა მას თხოვენ რომ უკან დაბრუნდეს, ოღონდ ნაწილი თხოვს, ნაწილში შედის პრემიერიც, არ შედის პარლამენტის თავმჯდომარე, არ შედის მამუკა მდინარაძე, ხომ? აი ამ პროცესში რა გაიგოს საზოგადოება, მესმის რომ თქვენ პერსონიფიცირება არ გინდათ თემის, მაგრამ როდესაც პარლამენტის თავმჯდომარე ასახელებს რამდენიმე ცუდი ყოფაქცევის ბჭყალებს ჩავსვათ დეპუტატს. ამ შემთხვევაში თქვენც მაგალითად როგორც ერთ-ერთ მათგანს ხომ არ გაქვთ პერსპექტივა რომ ამ სიაში მოხვდეთ, თუ კი არ მოეწონება მომავალში პარლამენტის თავმჯდომარეს ამ ფრაქციის რომელიმე ლიდერს აი ეს თქვენი ქცევა ან მიცემული ხმა. მე არ მგონია და ამის პერსპექტივას მე ვერ ვხედავ, არც ჩემი ასე ვთქვათ გაწყობა მიბიძგებს, რომ რაიმე დაუშვა, რომ მე შეიძლება ქართულოცებას დავტო, მე ქართულოცების სიაში ვარ. დაფუძნებიდანვე მე იმ ღირებულებებით შემოვედი, რა ღირებულების გამოთა ჩვენ დაგვიჭირა ხალხმა და მოგცა ხარი და მოგცა ხმა, მაგრამ კიდევ ერთხელ მე ვაფასებ პრინციპულობას, მათ შორის გედი ფოფხაძის პრინციპულობას ვაფასებ, მაგრამ პოლიტიკა ეს გარკვეულწილად არის კომპრომისების ხელოვნება და სწორედ ეს ხელოვნის ეს ნაწილი უნდა იქნას დღეს გამოყენებული, უნდა დავბრუნდეთ შიგნით და ყველა მოვთოკოთ ემოციები. ეხლა არ არის დრო ვთქვათ ბინბის გუნდში მოიაზრებს თავს და იმ პრინციპებს მიცეს პრიორიტეტი. დღეს გუნდი არის მართველი, ანუ მართავს ქვეყანას, ამის უკან დგას საზოგადოება. ეს პროცესი
გასააშკაროდ გამოტანილი არ მომწონს, მაგრამ თვითონ პროცესი გაჯანსაღების მომწონს და ვფიქრობ, რომ ეს ცოტა ადრეც უნდა დაწყებულიყო. მეტი კომუნიკაცია, პოლიტიკური თემების გადაწყვეტილება ერთად. მე არ ვამბობ, რომ ყველა პოლიტიკურ ცხოვრებაში, საპარლამენტო ცხოვრებაში არსებობს თემები, რომელიც ყველა დეპუტატისთვის შეიძლება არ იყოს ცნობილი თუნდაც ღილაკის დაჭერამდე. არსებობს კომიტეტები დარგობრივი, რომელიც თქვათ სანდობით სარგებლობს და შეიძლება ჯანდაცვის კომიტეტმა გამოდიოს თემა, რომელიც თქვათ სანდობით სარგებლობს დეპუტატებში და ბანხარი დაუჭიროს ისე, რომ შეიძლება არც კი კონდეს საკითხული. არსებობს პოლიტსაბჭო, რომელიც პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს ღებულობს, მაგრამ არის თემები, რომელიც გუნდთან ერთად, თითოეულ წევრთან ერთად უნდა იყოს გავლილი და მისი რომელიმე წევრის, ან რომელიმე ჯგუფის, ან რომელიმე ვთქვათ ფრაქციის იგნორი და ასე ვთქვათ გემბალის მიღება დატოვება, რა თქმა უნდა, ასეთ პროცესებს აძლევს და ქმნის მის საფუძველს. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, არაფერი კატასტროფა არ ხდება, უსიამოვნო პროცესია, მაგრამ მე ვფიქრობ, ეს საჭიროა იმისათვის, რომ პოლიტიკური წესრიგი დამყარდეს, იმისათვის, რომ ბევრი გულწრფელი ადამიანია დღეს პარლამენტში და გულწრფელობა მიფეთქა. ამას საფუძველი ქონდა, ამას თავის მიზეზები ქონდა, მაგრამ არაფერი აქ ისეთი არ ხდება, რომ ეს პროცესი სულად დამთავრდეს. თუმცა ამას ჭირდება სწორი მართვა, თეორიული შანსი რისკები არსებობს სუდად დამთავრების, მაგრამ მე ძნელად მეჩვენება, რომ ქართულ ოცნებამ ეს ვერ მოახერხოს. ბატონ დიმიტრი, რამდენჯერმე გამოიყენეთ სიტყვა გაჯანსაღება, ფიქრობთ, რომ შეიძლება პროცესი გამოადგეს სიტუაციის გაჯანსაღებას, თუმცა ბუნებრივია ამ გაჯანსაღებაში თქვენივე საუბრიდან გამომდინარე არ იგულისხმეთ საჯაროდ საუბარი, რამაც გამოიწვია დაპირისპირება აი ამ ტიპის საჯაროდ საუბარი. ნახეთ, თქვენი გუნდის ერთი ნაწილი გაჯანსაღებად მიიჩნევს წასვლას ამ გუნდიდან თავის პროცესში, თავის პოლიტიკურ პროცესში. მე არ მიმაჩნია სწორად გუნდი უნდა დატოვოს პროცესს გარეთ, კი ბატონო, თუ ვინმე დატოვებს პროცესს გარეთ, ეს იქნება გაჯანსაღება ნაწილი გუნდისთვის, მაგალითად დავჭეჭინაძემ ჯერ თქვა პარლამენტის თავმჯდომარის გადადგომის შესახებ, სკოლის დირექტორიც უწოდეს მას, აი უფრო აქტიურმა წევრებმა, ვინც ღიად საუბრობს მედიასთან. ნაწილმა კი დღეს თქვა, რომ დინარაძე მამუკა უნდა წავიდეს თავისი პოზიციიდან, ეს იქნებოდა გაჯანსაღება. ანუ რა არის თქვენთვის გაჯანსაღება? გაჯანსაღება რა არის? ეს არის საწყისი ეტაპი გაჯანსაღებაზე, ძალიან კარგია რომ დაიწყო, დაგვიანებული ადრე უნდა დაგვეწყო, მაგრამ თავშივე ჩვენ დავაყენოთ ახლა მხოლოდ ემოციებზე აწყობილი გადაწყვეტილებები და წინადადებები. კიდევ ერთხელ ვამბობ, არავის გადადგომა არ არის ახლა საჭირო, გაქცევა მithometes მე ვერ მოუწონებ ვერც ერთ კოლეგას, ჩემსაც თანაგუნდელს, ასე ვთქვათ, გასვლას და გუნდის მიტოვებას. პოლიტიკაში გაქცევა ჩემთვის მიუღებელია. როცა ამოიწურება ყველა რესურსი, რა თქმა უნდა, როცა შევერ დაინახავ საკუთარ თავს იქ, მაშინ რა თქმა უნდა ან განერიდო, ან უნდა ვთქვათ შეარჩიო ადგილი, საიდანაც უფრო მეტად შეძლებ შენი ვთქვათ აზრების და შენი პრეტენზიების რეალიზებას და გაჯანსაღების პროცესი შეიძლება გარედანაც შეუწყო ხელი, მაგრამ დღეს ქართულ ოცნებაში არაფერი განსაკუთრებული ისეთი არ ხდება, რომ ყველა რესურსი თითქოს ამოწურული იყოს. პირიქით, ემოციები მოვთოკოთ, დავანებოთ კიდევ ერთხელ დეპუტატების თვალს, დავანებოთ სანქციებზე საუბარს, ვისაუბროთ მეტ კომუნიკაციაზე. ვისაუბროთ იმაზე, რომ დეპუტატები იყვნენ ჩართულნი და მათ არ იგრძნონ თავი, რომ ისინი არიან ღილაკის დამჭერნი. ყველა ადამიანს აქვს თავისი რესურსი. თქვენ ასე გიგზნიათ თავი, ბატონ დიმიტრი, ასეთ პოზიციაში ყოფილ ხართ, რომ მიგიღიათ SMS-ი, რომლითაც გაგიგიათ, რომ ხმაურების ამ გადაწყვეტილებას ისე რომ სხვა ყოფილა წინას არ შეთანხმებოდა. არის გადაწყვეტილებები, როცა ეს ნორმალური პროცესია. მესმის რომ ნორმალურია, მე არ ვამბობ, რომ არ ნორმალურია, თქვენ თუ გიგზნიათ, რომ რაღაცა ღილაკის დამჭერა თაღიქვაც. მე ეს პრობლემები არ მოგხსოვა, სიმართლე მინდა გითხრათ, ალბათ 5 წელია მე პოლიტიკაში ვარ და იცნობთ ალბათ ჩემ პოლიტიკურ ასე ვთქვათ გადაწყვეტილებებს, არ მიჭირს საწინააღმდეგო აზრის გამოთქმა, ამისათვის მე არასოდეს არ დავსჯილ ვარ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ვიღაცა ეთყობა დარჩა, რომ გადაწყვეტილებაში ვერ მიიღო მონაწილეობა. ან ვიღაცას უკმაყოფილების ზრდობა გაუჩნდა. როდესაც ეს პროცესები აქამდე მიდის, ფაქტია, რომ აქ რაღაც დააკლდა ან ვიღაცას ან რაღაცას. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველა რესურსი გამოვიყენოთ. შევიდეთ შიგნით ვისაუბროთ. ღიად გამოტანილი განცხადება საკუთარი სიტყვის შეიძლება ტყვეობაში აღმოჩნდა, იმიტომ რომ შეიძლება მე რაღაც ვთქვა და შემდეგ ის რაღაც ჩემი ნათქვამის გამო ვეღარ წავიღო უკან. ამიტომ შიგნით ვისაუბროთ. დღეს არ არის დრო, რომ თქვა მოვაწონოთ ვინმეს თავი, ვინ მეტი ერთგულებით გამოხატავს თქვა თავის პოზას
საკუთარი ლიდერის ან საკუთარი გუნდის რომელიმე წევრის მიმართ, ან თქვათ შევეჯიროთ ერთმანეთს ვინ არის მეტად პრინციპული, მე პრინციპს ვაფასებ პრინციპულობას, მაგრამ გუნდის შიდა საქმეების გარეთ გამოტანა ჩემთვის მიუღებელია, გაქცევა იმ ეტაპზე, როცა არაფერი გასაქცევი არ არის, ჩემთვის მიუღებელია, ჩემთვის სანქციები ეს არ არის ის ნაწილი, რომელიც შეიძლება ვთქვათ დეპუტატებს სანქციებით ესაუბრო, ესაც ჩემთვის მიუღებელია, ჩემთვის მისაღებია კომუნიკაცია და ამის ყველანაირი რესურსი არსებობს. ამის რესურსი არსებობს პარლამენტის თავმჯდომარეში, ამის რესურსი არსებობს ფრაქციის თავმჯდომარეში, ამის რესურსი არსებობს პოლიტსაბჭოში, ამის რესურსი გააჩნია თითოეულ დეპუტატს, მაგრამ თითოეული დეპუტატის სიტყვა უნდა ფასობდეს, იმიტომ მათ გააჩნიათ თავისილი ღირსება, ისინი არიან გულწრფელები და კი მე წერალს ვახსენე, გულწრფელობა მიფეთქა. იმიტომ რომ ნინია კაკაბაძის მხარის არ დაჭერა, ეს ფიქრობ გულწრფელი დამოკიდებულება იყო. აქ ითქვა რომ ეს იყო ოპოზიციის კვოტა, მე მესმის, რა თქმა უნდა. ქართული ოცნების წევრი იქ არც უნდა ყოფილიყო და ვერც იქნებოდა, მაგრამ როცა ბერკეტი შეთხილშია, შენი გადაწყვეტილება, ეს არის პოლიტიკური ბერკეტი და უნდა გამოიყენო. არსებობს გარიგებებიც ოპოზიციასთან, შეიძლება ამ თემის დაალაგებაც რომ სხვა წარმოედგინათ და სხვას ეკნებოდა მხარდაჭერა და არა ამენით მოსაუბრე ადამიანს, რომელსაც მე არ მივეცი ხმა და ღიად გამოვხატე ჩემი დამოკიდებულება. აი, ნახეთ რას ამბობს გედებან ფოფხაძე, რომ წინა დღეს კაკაბაძე ახსენეთ, თქვენ საღამოს საპარლამენტო უმრავლესობის ფორმატში შეკრებილები ვიყავით, ვისაუბრეთ და ვთქვით, რომ ნინია კაკაბაძეს ხმას არ ვაძლევდით, ამაზე შევთანხმდით და ყველა ჩვენი არგუმენტი გქონდა. შეიძლება ბევრი არ დავრჩეთ, მაგრამ თუ ვინმე რაიმე პოზიციის გამოთქმა უნდა და მისულიყო, თუ ვინმე ჩატში რაიმე კენჭისყრამდე 15 წუთით ადრე დადებს, ეს გუნდის პოლიტიკური პოზიციის მაჩვენებელი არ უნდა იყოს. მოკლედ, აქ საუბარია იმაზე, რომ სხვა რამეზე იყავით შეთანხმებულები და შემდეგ სხვა რამ მოხდა და შეხვედრაზე მე არ ყოფილ ვარ, არ ვიცილებ თქვენ პასუხს, არ მჩვევია ეს, არ ყოფილ ვარ, მაგრამ ფაქტია, რომ პროცესი არასწორად წარიმართა, ანუ შეცდომა იქნა დაშვებული. ამიტომ ჩემს განცხადებაშიც იყო ნათქვამი ყოველგვარი მორიდების გარეშე, რომ ქართულმა ოცნებამ კიდევ ერთი შეცდომა დაუშვა. ეს შეცდომა იყო. საკადრო შეცდომები ჩვენ სამწუხაროდ მრავლად გვაქვს. პარტიული წესრიგიც ალბათ გასაჯასაღებელია, რომ პროცესები ასე არ წარიმართოს. ამიტომ დავჯდეთ, ყველა მოთოკოთ საკუთარი ემოცია, ხვალიდანვე ძალიან ბევრი პრობლემაა ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ. ამისათვის დრო იმაზე მეტი არ უნდა დაიხარჯოს, ვიდრე უნდა დაიხარჯოს, მაგრამ პროცესი უნდა წარიმართოს გაჯასაღებისთვის. და აღშფოთების საფუძველი იყო ის, რომ კაკაბაძე იყო კონკრეტულად ევროპული საქართველოს კანდიდატურა. ამას ვკითხულობ, იმიტომ რომ პირადი საუბრებისას მე მომესმა ბოკერიას გვარი ამ პროცესში გამოვიდა, რომ ბოლო პერიოდში რამდენიმე გადაწყვეტილება მისი გუნდის მიერ შეთავაზებული გაიზიარა უმრავლესობამ. ეს არის ეგრეთ წოდებული ეჭვიანობის საფუძველი, შეიძლება ასე დავარქვათ, გუნდის ნაწილი თანამშრომლობს ამ ფრაქციასთან და მეორე ნაწილს აქვს ბევრი კითხვა ამის გამო. იცით რა არის, წერა ვახსენე საპარლამენტო პოლიტიკური ცხოვრება და გარკვეულ საკითხებზე შეიძლება ეს იყოს საკანონმდებლო ინიციატივები, შეიძლება იყოს გარკვეული თემები, ზოგჯერ ხდება გარიგებაც. მე წერა ვახსენე, რომ პოლიტიკა არის გარკვეულწილად კომპრომისების ხელოვნება. ზოგჯერ არის, რომ გასცე და მიიღო უფრო მეტი, მაგრამ გასცე და მიიღო უარესი, ესა თქო და მიუღებელია. აქ პოლიტიკური გონიერების დეფიციტია მაშინ. ამიტომ ვამბობ, რომ სწორად უნდა წარიმართოს პროცესი გარიგებისაც, დათმობისაც, კომპრომისისაც, პრინციპულობისაც, რომ თავარი არ დაზიანდეს. რისთვისაც ჩვენ ვართ პარლამენტში. რაც ეხება უმაღლეს ინსტანციას ამ თვალსაზრისით, პრემიერმა თქვა თავისი სათქმელი, ის არის გუნდის ერთ-ერთი ლიდერი ხომ, მან თქვა რომ ურჩევნია რომ გედი ფოფხაძე იხილოს ისე უკან დაბრუნებული, ეს პათოსი არ არის გაზიარებული საპარლამენტო ლიდერების მხრიდან აშკარად ბოლო განცხადებებითაც. ამ შემთხვევაში როგორ ფიქრობ, დაჭირდება თუ არა ბიძინა ივანიშვილს შიდა კულუარული გააქტიურება. მე რაღაც შაბიჭლება მრჩება რომ ბევრი ელით რა სიტყვის წერან კი ვთქვი რომ შიდა საქმეების გარეთ გამოტანა არ მომწონს მეთქი, მაგრამ ერთ ნაწილს გამოვიტან. მე იმ დღესვე ჩემს მეგობარს, ჩემს თანაგუნდელს, საკუთარ პრინციპულ კაცს, გედი ფოფხაძეს მიწერე, რომ მე მის პრინციპულობას პატივს ვცემ, მაგრამ არ მომწონს გადაწყვეტილება გუნდიდან გასვლაზე. იმიტომ რომ გაქცევა და გასვლა ეს შემთხვევით მიუღებელია. გედი ფოფხაძე უნდა იყოს სწორედ გუნდში, რომ ის საკითხები, რომელიც მას არ მოწონს, რომლის მიმართაც არის ასეთი კატეგორიული, ის საკითხები უნდა იქნას იმავე კატეგორიულობით დაყენებული, მაგრამ არა სააშკაროზე გამოსატანი, იქამდე სანამ არ არის ამის საჭიროება. ისე რომ მე რა თქმა უნდა პრემიერს ამ გადაწყვეტილებას უწოდებ,
მისი ასე ვთქვათ, შეფასების ნაწილიც, შეთავაზების ნაწილიც და განცხადებაც, რომელიც საკუთარ გუნდს ეკუთვნოდა, აბსოლუტურად სწორი იყო. მე ამას ბოლომდე ვეთანხმები. რაც შეეხება ივანიშვილის ჩართულობის აუცილებლობას, ამის მოლოდინი გააქვთ და ამის სურვილიც, ფიქრობთ, რომ ის იქნებოდა ყველაზე კარგი მომრიგებელი ამ პროცესში? იცით რა, ჩვენ ვართ პარლამენტარები. აგვირჩია ხალხმა. ვართ ზრდასრული ადამიანები და უმეტეს აქვს თავისი ზოგს პოლიტიკური, ზოგს არაპოლიტიკური, ზოგს ერთად ეს გამოცდილება. მე ვფიქრობ, ჩვენ უნდა მოვახერხოთ თვითონ ხალხმა, რომელსაც აბარია ქვეყნის მართვის ბერკეტები. და თვითონ უნდა მოვახერხოთ, ბატონმა ბიძინამ შეძლო ის, რასაც ვერ შევძლებდით უიბისოთ ჩვენ. მაგრამ დღეს ბერკეტი არის ჩვენ ხელში, კეთილი ვინებოთ, მოვთოკოთ ემოციები და გავაკეთოთ ის, რისთვისაც ბატონი ბიძინა დაგვიდგა ჩვენ ყველას ერთად. და ის ახლა გედევან ფოფხაძემ, ან დიმიტრი ხუნდაძემ პარლამენტში რაღაცა ურთიერთობა ვერ დაალაგოს, ამ თქვათ რაიმე კანონ პროექტი ვერ გაიტანოს სწორად და ყველაფერზე ბიძინა ივანიშვილთან მივიდეთ, ეს არ მგონია რომ სწორი იყოს. დიდი მადლობა დიმიტრი ხუნდაძის ქართული ოცნების წარმომადგენელს, დეპუტატს, რომელიც პასუხობდა ჩვენს კითხვებს. ჩვენ ახლა გადავინაცვლებთ ყოფილ ოცნებელთან, რესპუბლიკური პარტიის წევრთან, თამარ კორძაიასთან. გამარჯობა თამარ, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. როგორ აღიქვამთ უმრავლესობაში მიმდინარე პროცესს? არაფერი მოგესალმებით და არაფერი მოულოდნელი და გასაკვირი ამ პროცესში არ არის, იმიტომ რომ ყოველთვის არის ესეთ ახალ პოლიტიკურ პარტიაში, დიდ გუნდში, ყოველთვის არის აზრთა სხვადასხვაობა, მაგრამ ყოველთვის ცდილობდა ქართული მაგალითად წინა მოწვევის პარლამენტში იყო კოალიციური ესე ვთქვათ პარლამენტი და განტევების ასე ვთქვათ ვაცები და ყველაფერში დამნაშავე ვიყავით რესპუბლიკელები. ახლა აღარ აყავთ რესპუბლიკელები, არავინ არ დარჩათ გადასაბრალებლად და დუღილი დაიწყო შიგნით პარტიის შიგნით. და გამოვიდა სააშკარაოზე. ეს იგრძნობოდა ისედაც, მაგრამ ნინია კაკაბაძეს პერსონა არ არის ამ შემთხვევაში ძალზე მნიშვნელოვანი. აქ ძალზე მნიშვნელოვანია, რატომ მოხდა სწორედ ამ დროს და ამ ვითარებაში სიტუაციის დაძაბვა და განხეთქილება. პირველი და მთავარი, მე ვფიქრობ, რომ შეიძლება ვიმსჯელოთ სამ მიზეზზე ქართულ ოცნებაში არსებულ დაძაბულობასთან დაკავშირებით. პირველი ეს არის მოსალოდნელი საპრეზიდენტო არჩევნები. მეორე ეს არის ქართული ოცნების ერთი გუნდის, ასე ვთქვათ, ეჭვები, რომ ბიძინა ივანიშვილს შეიძლება საყრდენები ყავდეს ევროპულ საქართველოში. ეს მათი მოსაზრება, მე ამის პირდაპირ მტკიცებულებები არ მაქვს და ვერ დავიწყებ ამ მტკიცებას, მაგრამ ქართული ოცნების გარკვეული ნაწილი ეჭვობს, რომ ევროპულ საქართველოსთან ასეთი თანამშრომლობა შეიძლება სწორედ ამას მიანიშნებდეს, რომ ბიძინა ივანიშვილის ასე ვთქვათ, იქაც აქვს ყავს თავისი ასე ვთქვათ. ანუ ეს პროტესტი თქვენი ლოგიკი და თქვენი საუბრიდან გამომდინარე, ლოგიკურად მიდის პროტესტამდე ივანიშვილის მიმართ, ხომ ასე გამოდის? იმიტომ რომ თუ ვიღაცაზე აკეთებს ბიძინა ივანიშვილი არჩევანს, ეს ნიშნავს, რომ აქედან ვიღაცა უნდა წავიდეს. და მესამე ეს არის ისევ და ისევ ეკლესიასა და საერო ხელისუფლებას შორის დაპირისპირება, უფრო ზუსტად რო ვთქვა, ეს არის ბიძინა ივანიშვილისა და პატრიარქის დაპირისპირების თემები. პირველი, საპრეზიდენტო არჩევნებს დაუბრუნდები ხა ამ შემთხვევაში, ჩვენ ვხედავთ, რომ ქართული ოცნება ისეთი მძიმე პერიოდი აქვს, სრული სტაგნაცია აქვს. ერთის მხრივ ქვეყანაში არაფერი არ ვითარდება, არაფერი არ ხდება. ვიღებთ საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნებს, სადაც პირდაპირ წერია, რომ ფარდის მიღმა მმართველი ყავს ამ ქვეყანას და ამ ფონზე ჩვენ ვხედავთ, რომ საპრეზიდენტო არჩევნების წინ მათ არ ყავთ გამოკვეთილი ლიდერი, მათ არ ყავთ ლიდერი. პრემიერ-მინისტრია, რომელიც რაღაცა სიტყვის და ამ დროს პარლამენტის თავმჯდომარე გაანულებს მის ნათქვამს, ჩვენ ხვდებით და ვხედავთ, რომ ამ პოლიტიკურ ორგანიზმში ლიდერი არ წარმოიშვა. ერთადერთი შეიძლება განყენებულად გამოკვეთილ ლიდერად ჩავთვალოთ კახი კილაძე, მაგრამ არ ამგონია ბიძინა ივანიშვილს მოუნდეს პრეზიდენტობით კანდიდატად ადამიანის დასახელება, რომელსაც აქვს დამოუკიდებელი ფინანსური რესურსები და რომელიც ნელ-ნელა ასე თუ ისე ადასტურებს იმას, რომ დამოუკიდებლად მოქმედება მას შეუძლია. ეს ერთი საკითხი, რამაც შეიძლება გამოიწვიოს სერიოზული დაძაბულობა და აქ შეიძლება ამ პროცესში პრეზიდენტობის კანდიდატთან დაკავშირებით ასევე არსებობდეს ეკლესიის ინტერესები თუ ვინ შეიძლება დასახელდეს. ევროპული საქართველოს ნაწილი ისევ და ისევ გეუბნებით, რომ პირდაპირ მტკიცებულებები მე ევროპულ საქართველოსთან დაკავშირებით არ ამოქვს, მაგრამ თუ ქართულ ოცნებაში არის ეჭვები, რომ ბიძინა ივანიშვილს იქაც ყავს საყრდენები და ის მათ ეთანამშრომლება, ეს უკვე მათი შიდა პრობლემაა და
მათი გასარკვევის საკითხია და გამოჩნდება ყველაფერი ბოლოს და ბოლოს ხვალდაზე, ხო სრულად ნათელი იქნება და ამიტომ ამ საკითხს არ ჩაუღრმავდები და მესამე საკითხი, სადაც ბიძინა ივანიშვილი და პატრიარქის დაპირისპირებაზე შეიძლება პირობითად ვისაუბროთ. შეიძლება დავასრულებ ამაზრს და კი ბატონო. აი მინდა რომ უფრო მეტ დეტალში შევიდეთ, კი ბატონო. ამ შემთხვევაში რა მაქვს ხედველობაში? შევხედოთ ვითარებას. თავის დროზე ნინია კაკაბაძე წინა პარლამენტშიც იყო წარდგენილი როგორც კანდიდატი. გედევან ფოფხაძე როგორც წინა მოწვევის პარლამენტის წევრი და ახლანდელი მოწვევის პარლამენტი გამოირჩევა თავისი დამოკიდებულებით ეკლესიის მიმართ და ეს იყო ერთადერთი ადამიანი, რომელმაც მკაცრი, ასე ვთქვათ, პარტიული გადაწყვეტილების პირობებში, როდესაც ქართულმა ოცნებამ კოალიციურად გადაწყვიტა, რომ ანტიდისკრიმინაციული კანონისთვის უნდა მიეცა ხმა, გედევან ფოფხაძე იყო ერთადერთი ადამიანი, რომელმაც რელიგიური მოტივებიდან გამომდინარე მოიპოვა ხმის არ მიცემის უფლება და ეს გამოიხატა იმაში, რომ ის ხდომას იმ დღეს არ ესწრებოდა. ეს მინდა კარგად იცოდეს ყველა. ანუ და ყველა მისი გადაწყვეტილება სამწუხაროდ მოტივირებულია სწორედ მისი რელიგიური მრწამსით, მაშინ როდესაც ის წარმოადგენს საერო ხელისუფლებას. ეხლა რატომ გახდა გედევან ფოფხაძისთვის ასე კატეგორიულად მიუღებელი ნინია კაკაბაძე? თქვენ ეხლა მართლა გჯერათ, რომ ნინია კაკაბაძეს კომპეტენცია არ აქვს, ან ვინმე სჯერა, რომ სამეურვეო საბჭოში სხვა არჩეულ კანდიდატებს არ ჯობია თავისი პროფესიონალიზმით? არა, მაგრამ და მთავარი ის არის, რომ ის რეალურად ყველას ჯობია და ყველაზე სამწუხარო ის არის, რომ ამ უმრავლესობის ლიდერის მიერ არჩეული კომისიიდან 9 კომისიის წევრის დადებითი შეფასება ქონდა ნინია კაკაბაძეს, მაგრამ ესეც არ აღმოჩნდა ფაქტორი. და ამ დროს გადავხედოთ ვითარებას, ვინ აცხადებს პროტესტს და რა მიზეზით აცხადებს პროტესტს ნინია კაკაბაძესთან დაკავშირებით. ეს არის ის პოლიტიკური გუნდი ქართული ოცნების, რომელიც ძალზე დაახლოებულია ეკლესიასთან და პატრიარქთან და მათთვის პატრიარქის ავტორიტეტი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხოლო ის ადამიანები, ვინც ნინია კაკაბაძეს აძლევენ ხმას და გახყავთ ის როგორც სამეურვეო საბჭოს წევრი, არიან ბიძინა ივანიშვილთან დაახლოებული ადამიანები. აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაპირისპირება რეალურად არის ძალთა დაპირისპირება პარლამენტში, ვინ არის ბიძინა ივანიშვილის მხარეს და ვინ არის პატრიარქის მხარეს. და გულწრფელად რო ვთქვათ, ერთადერთი ავტორიტეტი, რომელიც დღეს პერსონალურად უფრო დიდია ამ ქვეყანაში, ვიდრე ბიძინა ივანიშვილი, ეს არის საქართველოს პატრიარქი. და რა თქმა უნდა, მე ვერ გამოვრიცხავ და რესპუბლიკელები ვერ გამოვრიცხავთ იმას, რომ ბიძინა ივანიშვილის ინტერესი არის, რომ პატრიარქის ავტორიტეტი დავარდეს და მისი იყოს უფრო მაღალი. ეს მისი თვისებაა, იმიტომ რომ მან ყველაფერი მოასუფთავა და ერთადერთი დარჩა ამ შემთხვევაში პატრიარქი. და შემიძლია ვიხუმრო კიდევაც, რომ შესაძლოა ხვალ პატრიარქი რესპუბლიკელების დასაცავი დარჩეს, იმიტომ რომ ვითარება ისე მიდის, თვითონ საპატრიარქოში არსებული მოვლენები ადესტურებს, რომ ეს ბიძინა ივანიშვილის ჩარევის გარეშე ვერ მოხდებოდა ამდენი ამბავი და ასე შემდეგ. ანუ ის რომ დისკუსიები დაიწყო, ჩვენ რესპუბლიკელები ყოველთვის ვამბობდით იმ მანკიერ თვისებებზე, მაგრამ ეს არ იყო საკმარისი იმისათვის, რომ ყველაფერი გამოჩენილი იყო, სააშკაროზე გამოსულიყო. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ამ პროცესებს მიღმა გარკვეული ძალების ინტერესები იმალება და ამ ეტაპისთვის გარედან ეს ასე ჩანს, რომ შეიძლება 3 ფაქტორი იყოს, აქედან 2 არის მნიშვნელოვანი: საპრეზიდენტო არჩევნები და შესაბამისი კანდიდატის არჩევა ქართულ ოცნებაში, ვინ იქნება პრეზიდენტობის კანდიდატი და მეორე ბიძინა ივანიშვილისა და უშუალოდ პატრიარქის დაპირისპირება, სადაც ბიძინა ივანიშვილს აქვს საკუთარი ინტერესი. კიდევ ერთი ფაქტორი ახსენეთ თქვენ ევროპულ საქართველოსთან თანამშრომლობის თემა. მესამე, ესეც ვახსენე, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს ამ ორის ხარისხის, ასე ვთქვათ, ფაქტორი არ არის. კი ბატონო, თუმცა აი შეიძლება შესაძლოა დეპუტატთა ნაწილისთვის სწორედ ეს ყოფილიყო მთავარი ფაქტორი. სწორედ ამიტომ მინდა გკითხოთ, აი ხა ჩვენ ხედავთ, რომ ორ ნაწილად გაყოფილია ხო გუნდი, ყოველ შემთხვევაში ასე ჩანს. არსებობს მესამე ნაწილი, ვინც ელის პროცესს და შესაბამისად მიიღებს გადაწყვეტილებას ან მიაღებინებენ გადაწყვეტილებას, ხომ? კობახიძემ დინარაძის ფრთა შეგვიძლია ჩავთვალოთ იმ გუნდად, ვინც ივანიშვილის თუ კი ასე არსებობს თანამშრომლობის გამტარია ევროპული საქართველოსკენ? კობახიძე მეორე გვარი ბოდიში ვინ თქვით? დინარაძე. კობახიძე ამ შემთხვევაში კობახიძე დინარაძის პოზიციები ნათელი არ არის. კობახიძე ძალიან კაფიოდ გამოდის. ის მე ვფიქრობ, რომ პირდაპირ არის ბიძინა ივანიშვილის ხაზის გამტარებელი ამ შემთხვევაში, რაც შეეხება დინარაძეს. დინარაძე საკმაოდ უხერხულ მდგომარეობაში ჩავარდა, იმიტომ რომ მას არ უნდა არც ერთ გუნდს აწყენინოს, ასე ჩანს ყოველ შემთხვევაში. მას ეხლა დააწვა ტვირთი, რომ
მან საზოგადოება უნდა დაატრუნოს იმაში, რომ ქართულ ოცნებაში არ არის იმ ხარისხის პრობლემები, რომ დღეს შეიძლება რღვევა გამოიწვიოს და ის 2 დღეა ეთერში, ყველა ეთერში პრაქტიკულად სადაც არის, ცდილობს გარეგნული სიმშვიდით, ღიმილით საზოგადოებას დაუმტკიცოს ის, რომ ეს პრობლემები მოგვარებადია და ყველაფერი ჩადგება თავის კალაპოტში, მაგრამ ფაქტია, რომ ის ცოტა დაბნეულად გამოიყურება, იმიტომ რომ მან ხმა არ მისცა, ასე ვთქვათ, ნინია კაკაბაძეს და ამით თითქოს მეორე ჯგუფის მხარე დაიჭირა, მაგრამ შედეგების თვალსაზრისით ის უფრო შუაში დგას. თუმცა დღეს მას პორტირებულიც დაუძახეს ბატონმა ჭიჭინაძემ, რომელიც არ ერიდება ვთქვათ საუბარს, თქვა რომ იქით პორტირებულები არიან და ეს კარგად გასახსენებელი აქვს ოცნებას. ძალიან როდესაც ესეთ რაღაცებს მეც ყოფილი ვარ ამის ხوارები რომ არა ბიძინა ივანიშვილი საერთოდ პარლამენტში როგორ მოხდებოდი და ჭიჭინაძე როგორ მოხდებოდა პარლამენტში და საერთოდ რომელი პარლამენტარი როგორ მოხდებოდა თქვათ თუ ასე მიუდგებით საკითხს ხო რომ არა ბიძინა ივანიშვილი საერთოდ ქართული ოცნება არ იარსებებდა და ამიტომ ერთმანეთს ნუამადლიან ამ კაცის არსებობას მოდით იმაზე იფიქრონ რომ ნაკლებად დაემორჩილონ ერთი ადამიანის ნებას არც ჭიჭინაძეა მართალი როდესაც ვიღაც დინარაძეს თუ კობახიძეს ამადლის იქ ჯდომას და არც კობახიძე იქნება მართალი თუ ჭიჭინაძეს დაამადლით ბიძინა ივანიშვილის ზურგით იქ მოსვლას ეს არის ყველაზე უსამართლო და უსინდისო ასე ვთქვათ დამოკიდებულება კოლეგების მხრიდან ერთმანეთის მიმართ აქ მთავარი და მნიშვნელოვანი არის ის რომ არჩევანი ვიღაცაზე კეთდება და ის ვიღაც მოდის ხო მაგ ყველაზე სამწუხარო ამ პროცესში არის ის რომ უკვე საერთაშორისო ორგანიზაციები ამბობენ რომ საქართველოში მართველი პოლიტიკური გუნდი რეალურად არ მართავს ის ერთი ადამიანის ნებას ემორჩილება ამას დიდი ხანია უკვე რესპუბლიკელები ვიძახით მაგრამ სამწუხაროდ აუცილებელი გახდა საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნაში ამის ასახვა და დიახ იქ არის ფაქტებით დადასტურებული ის რომ ერთი ადამიანის ნებას დამორჩილებულია უმრავლესობა ამიტომაც არის რომ პოლიტიკურ გუნდში შიგნით ლიდერი არ იზრდება თქვენ მე მახსოვს კარგად რომ ნებისმიერ გადაწყვეტილებაზე სანამ ღილაკს მიაჭერდნენ ოცნების წევრები პარტია ოცნების წევრები ყველა იმაზე ფიქრობდა რას ფიქრობდა ივანიშვილი ამ საკითხთან დაკავშირებით და ეს ვითარება გაღრმავდა კი არ შეიცვალა იმიტომ რომ მაშინ კოალიცია იყო და პარტიები ასე თუ ისე რაღაც ტიპის ზემოქმედებას ვახდენდით პროცესებზე. ახლა აღარ არის კოალიციური, მართალია გიბრალებენ კონსერვატორები და ასე ვთქვათ, მრეწველები, რომ ისინი არიან როგორც პარტიები წარმოდგენილი, მაგრამ ძალიან კარგად ვიცით, რომ ქართული ოცნების სიით არის ყველა შესული და მე ფრაქციები გააკეთებინეს და საქმე იმაშია, რომ ის გახდა ერთი მონოლითური გუნდი, რომელსაც აბსოლუტურად არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ დამოუკიდებლად მიიღოს გადაწყვეტილება და ის გუნდი მძლავრობს, რომელიც ასე ვთქვათ, რომელიც მოიპოვებს კონკრეტულ მომენტში ბიძინა ივანიშვილის კეთილგანწყობას. ეს არაფერი ახალი არ არის და ახლა ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ რომ ბრძოლაა სწორედ ჩრდილოვანი ასე ვთქვათ მფარველის მოძიების რომელი გუნდი მოიპოვებს პატრიარქის ასე ვთქვათ მფარველობას და რომელი მოიპოვებს ბიძინა ივანიშვილის მფარველობას. მაგრამ ეს ძალთა ცენტრი ასეა გადანაწილებული ამ შემთხვევაში მინდა კითხოთ პრემიერის პოზიციას როგორ აღიქვამთ მას სადა გუნდში პრინციპში კონკრეტული პოზიცია გამოხატა მას შემდეგ რაც პარლამენტის თავმჯდომარემაც გამოთქვა თავისი აზრი რომ არასწორად მოიქცა გედებან ფოფხაძე და რამდენიმე დეპუტატი ამ ყველაფრის პარალელურად პრემიერი ამბობს რომ ფოფხაძე თუ კი დარჩება გუნდში კარგი იქნება აი პრემიერ-მინისტრი საკმაოდ მძიმე ვითარებაშია ჩემი აზრით იმიტომ რომ პრემიერ-მინისტრის ასე ვთქვათ ძალაუფლება შესუსტდა მაშინ როდესაც სამთავრობო მცველებები განხორციელდა და პრინციპში მოიყვანეს პირდაპირ ბიძინა ივანიშვილთან კავშირში მყოფი მინისტრები და მაგალითად მღებრიშვილი რომელიც მოიაზრებოდა როგორც კვირიკაშვილის გუნდის წევრი და ასე შემდეგ ასე ვთქვათ გადასწიეს და შინაგან საქმეთა მინისტრის პორტფელი მისცეს გახარიას და ასე შემდეგ მაშინ უკვე ძალიან ნათელი იყო რომ კვირიკაშვილის ასე ვთქვათ ძალაუფლება შესუსტდა ქართულ ოცნებაში და ჩვენ ახლა ვხედავთ ზუსტად ამას რომ ყოველ ჯერზე რამდენჯერაც პრემიერ-მინისტრი გააკეთებს განცხადებას ეს კარგი იქნება თუ ცუდი იქნება ამას არ აქვს მნიშვნელობა აუცილებლად ამავე მაღალი რანგის მაგალითად კობახიძე საპირისპირო სიტყვის და პრემიერ-მინისტრის სიტყვა რიგ შემთხვევაში არ
სრულდება. აქედან გამომდინარე, უკვე მე ვფიქრობ, რომ კვირიკაშვილის მდგომარეობა ისეთია, რომ პოლიტიკურ კატაკლიზმებს ერიდება ქართული ოცნება. ამ შემთხვევაში პრემიერ-მინისტრის გადაყენება ნიშნავს იმას, რომ ხელახალი მთავრობა ხელახლა უნდა დამტკიცდეს და ასე შემდეგ. აი ამ პროცედურებს ერიდება თუ არა მას, როგორც ასე ვთქვათ, სერიოზულ ლიდერს, რომელსაც პარტიაში მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღება შეუძლია, ასე ქართულ ოცნებაში არ ხედავენ. აი ერთი თემა დამჭა თქვენთან, რა კიღა თქვენ პოლიტიკური პროცესის ნაწილი ხართ, და პოლიტიკური პროცესის მაინტერესებს რა გავლენას მოახდენს ეს გადაადგილებები, თუ კი იქნება გუნდიდან ვიღაცების წასვლა ან გაშვება, თუნდაც თქვათ რომ დაალაგდეს ეს სიტუაცია, მაინც რაღაცნაირად ასახვას პოვებს, ხომ შიდა პოლიტიკურ პროცესზე, მით უმეტეს წინასაარჩევნოდ რა მოლოდინი. რა თქმა უნდა, ასახვას პოვებს, აქ ეს არ დაწყება, ეს მე არ მინდა წარმოვაჩინო ბატონი დიმიტრი ყოველთვის იყო გაწონასწორებული როგორც პარტიის წევრი, ასევე პარლამენტის წევრი და ის ყოველთვის ცდილობდა, რომ რაც შეიძლება მშვიდად მოგვარებულიყო პროცესები, მაგრამ ეს იმ მასშტაბის პროცესია, რომელიც არ შეიძლება პარტიის შიგნით დარჩეს მხოლოდ, იმიტომ რომ აქ რეალურად არის ბრძოლა ძალაუფლებისთვის და ძალაუფლებას ვინ მოიპოვებს, ეს ძალზე მნიშვნელოვანია ჩვენთვის და საქართველოს მოქალაქეებისთვის, იმიტომ რომ აჯობებს ის გუნდი, რომელიც მეტნაკლებად ასე ვთქვათ, საღად უყურებს პროცესებს, მაგალითად ქართული ოცნების ის ფრთა, რომელიც ვთქვათ, დასავლური ღირებულებების მატარებელია, თუ ის ფრთა, რომელიც რუსეთთან ურთიერთობების ნორმალიზებას უწყობს ხელს და ასე შემდეგ, ეს ძალზე მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენგანისთვის, ნინო ალბათ თქვენთვისაც პირველ რიგში და მეორე, რომელ გუნდი მომძლავრდება, ეს ბიზინა ივანიშვილის მომხრეების იქნება თუ ეკლესიის მხარდამჭერი ადამიანების, ესეც ძალზე მნიშვნელოვანი იქნება. ეს რა თქმა უნდა აისახება პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს და ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებას. მადლობა თამარ კორძაიას, რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელს, რომელიც საუბრობდა უმრავლესობაში მიმდინარე პროცესზე. ჩვენ ამ თემით დავბრუნდებით რეკლამის შემდეგ. ორი ჟურნალისტი იქნება ჩვენთან სტუმრად, მერაბ მეტრეველი, ელისო კილაძე დაგველოდეთ. მართველი გუნდის თემა პოლიტმეტრში, ელისო კილაძე, გაზეთ ქრონიკა პლუსის რედაქტორი, მერაბ მეტრეველი ჟურნალისტი. გამარჯობა, მეგობრებო, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ქალბატონო ელისო. პირველ რიგში მინდა ვიკითხო, ვინაც და გზას თქვენი აზრით. თუმცა აქ საკითხები ალბათ ისიც არის, გზა რა იყო ქართული ოცნების, აი თქვენი აზრით ვინ გადაუხვია, ვინ იურჩა? მე მგონი არავინ არ იურჩა და თუ კარგად დავაკვირდებით, რაზე ჩხუბობენ ძველები და ახლები. ჩხუბობენ საკუთარი პრივილეგიების და გავლენების დაკარგვაზე, ან მოპოვებული შენარჩუნებაზე. აქ არ არის საუბარი ქვეყნის განვითარებაზე, რეფორმებზე არ ჩხუბობენ, თქვათ, არსებულ პრობლემებზე არ ჩხუბობენ, უბრალოდ მხოლოდ საკუთარი პრივილეგიებისთვის მიდის ეს ბრძოლა. რაც შეეხება გუნდს და ოჯახს, ეს არის ძალიან პირობითი ცნება, არანაირი გუნდი და ოჯახი რეალურად ქართული ოცნება არ არის და არც არასოდეს არ ყოფილა. ეს არის რაღაც ადამიანთა გაერთიანება, რომელიც კონკრეტული კაცის დამსახურებით ყველა მხარეს სხვათა შორის, არა მხოლოდ ახლები, არამედ ძველებიც პარლამენტში მოხვდნენ ერთი კაცის დამსახურებით და ამ კაცის სახელი და გვარია ბიძინა ივანიშვილი, რომელიც სხვათა შორის, რომლის პირადი გუნდის წევრები რეალურად არც მონაწილეობენ ამ დაპირისპირებაში და დამკვირვებლის ფუნქციებს უფრო ითავსებენ ამ ომში და დღეს მათი მომავალი სრულად გუნდოვანია და ქართული ოცნება დაასრულებს ისე როგორც დაასრულა მოქალაქეთა კავშირმა. გავა რაღაც პერიოდი და არავის არ გვემახსოვრება, ისევე როგორც დღეს არ გვახსოვს სამთავრობო ბლოკში ვინ შედიოდა, ვინ იყვნენ ეს ადამიანები, მათ სახელები და გვარები იშვიათი გამონაკლისის გარდა, არც გვემახსოვრება ქართულ ოცნებაში ვინ იყვნენ წარმოდგენილები, როგორც პირველი მოწვევის, ისე მეორე მოწვევის პარლამენტში. გზა რა იყო გააჩნია, გზა იყო რეფორმების გზა, გზა იყო სამართლიანობის აღდგენა, დაპირებები ჩვენ გვახსოვს, რომელი დაპირება შესრულდა, რომელ გზას ადგა საერთოდ ქართული ოცნება, ვინმე მიცის და ვინ არის ქართული ოცნების სახე, ირაკლი კობახიძე, რომელიც პარლამენტის თავმჯდომარეა თუ ეკაბესელია, რომელიც გვიმტკიცებს, რომ ის ქართული ოცნების სათავეებთან იდგა საერთოდ. აბსურდული და გაუგებარი სიტუაცია, მიზეზი ხვარამეშია აქ, გარდა პრივილეგიებისა და გავლენებისა, ქართული ოცნების საარჩევნო სია სრულად უმეტესი ნაწილი დააკომპლექტა სუსმა, მას შემდეგ რაც სუში დაიწყო გაურკვეველი პროცესები და ისინი არიან საკადრო გადაწყვეტილებების მოლოდინში, მას შემდეგ რაც ბიძინა ივანიშვილმა მიიღო გადაწყვეტილება და პოლიტიკურ პროცესებს და ფინანსურ პროცესებს ასევე ჩამოაშორა მისი დეიდაშვილი უჩამამაცაშვილი
პირველი იმ დონეზე, რომ საპარტნიორო ფონდის მმართველი კომპანიიდანაც კი გაუშვა 50%-იანი წილი ოფიციალურად დაათმობინა და მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი კითხვები არსებობს მასთან დაკავშირებით. შესაბამისად, უცხოურ საშულთან პირდაპირ მიბმულმა იოსებ გოგაშვილმა სუსის უფროსის მოადგილემ ასევე დაკარგა გავლენები. ვახტანგ გომელაურს ბევრს არც არაფერს ეკითხებოდნენ, არც თავში და მით უმეტეს ახლაც. აი ამ არეული სიტუაციის ფონზე ერთ-ერთი ზუსტად მოყვა არეულობა საპარლამენტო უმრავლესობაში. ამ ადამიანებს პატრონი არ აყავთ, ბუნებრივი არც დირექტივის მიმცემ იყავთ ვინმე და არც მათი საქციელის მომკითხავი აღარ დარჩა. იმიტომ რომ ყველაზე ემოთხსენებულ ადამიანს ვისი გვარიც მე დავასახელე, საკუთარი პრობლემები აქვს ახლა და ისინი საკუთარი თავის გადასარჩენად იბრძვიან. ამდენად ეს იყო გარდაუვალი პროცესი, ეს დაპირისპირება და ეს პროცესი აუცილებლად გაღრმავდება, იმიტომ რომ არ არსებობს არც ერთი ავტორიტეტული ადამიანი, რომელსაც შეიძლება ეს დაპირისპირება შეაჩეროს. მოდით მერაბსაც ვკითხავ, რა შთაბეჭდილება აქვს იმასთან დაკავშირებით, რაც ხდება ამ წუთში კონტროლს მიღმა პროცესი და ვის კონტროლს მიღმა, თუ შეგვიძლია ეს თქვათ, ან თუ კი არის კონტროლის ქვეშ და ეს სასურველი პროცესია ვინმესთვის ეს ვინ შეიძლება იყოს. არა, ესეთ რაღაც კონსპირაციულ თეორიებში ვერ წავალ ნამდვილად ელისოს ჩემზე მეტი ინფორმაციები აქვს ხოლმე როგორც ყოველთვის, ჩვენზე ყოველთვის. არა, ამიტომ ამ პლანზე მას დაუთმობ ასპარეს, მე უბრალოდ რაც ახლა ზედაპირზე ჩანს, იმაზე შემიძლია ჩემი აზრი გითხრათ. საერთოდ, როცა ჩვენ უმრავლესობას ვაკვირდებოდით, შეურაღებული თვალითაც ჩანდა ალბათ, რომ იქ არის ორი ჯგუფი, რომელიც სამხედველობრივად განსხვავდება ერთმანეთისგან, რომლებსაც ჩვენ შეგვიძლია პირობითად უწოდოთ ახლები და ძველები, ან შეგვიძლია სხვანაირადაც გავყოთ ეს ჯგუფი, თქვათ მაგალითად უფრო ლიბერალები და უფრო კონსერვატორები. მაგალითად ადამიანები, რომლებიც თქვათ რელიგიურ საკითხებს უფრო მეტ ყურადღებას აქცევენ და მეტად ფიქრობენ იმის შესახებ, თქვათ საპატრიარქოს რაღაც არ ეწყევს და ადამიანები, ვინც ამას შეიძლება ნაკლებ ყურადღებას აქცევენ. ეს ძალიან დიდი მსოფლმხედველობრივი სხვაობაა, მე თუ მკითხავთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საკითხი სწორედ ამ ზღვარზე გადის ხოლმე და ამ თემამაც როგორც ნახეთ, სწორედ ამ ზღვარზე გაიარა, ხო, არავის არ აინტერესებდა, უბრალოდ დიდ ნაწილს უმრავლესობაში არ აინტერესებდა, მაგალითად ნინია კაკაბაძე როგორი წევრი იქნებოდა ბორდის და ასე შემდეგ, თქვათ რა ხედვები აქვს მას მედიასთან დაკავშირებით, ან საზოგადოებრივ მოძღვართან დაკავშირებით, ამის მიხედვით გადაწყვეტილებას არ იღებდნენ. იღებდნენ იმის მიხედვით, მან პატრიარქზე თქვა რამე ცუდი თუ არ თქვა ცუდი და ეს უნდა ყოფილიყო მნიშვნელოვანი თუ არ უნდა ყოფილიყო და როდესაც ასეთი მსოფლმხედველობრივი სხვაობა არის ამ ადამიანებს შორის, მათ შორის კონფლიქტი გარდაუვალია. პოლიტიკას რო თავი დავანებოს, მე ახლა მსოფლმხედველობაზე ვსაუბრობ. ახლა თუ ჩვენ ჩავღმავდებით იქ და დავიწყებთ საუბარს რაღაც პრემიერ-მინისტრის გუნდზე, დავიწყებთ რაღაც კილაძის გუნდზე და ასე შემდეგ, ეგ წავალთ კიდევ ერთხელ ვამბობ რაღაც კონსპირაციულ თეორიებში, ეს ამის გაკეთება არ მინდა. საბოლოო ჯამში, ჩემი აზრით, ეს პროცესი რაც დაიწყო, შეიძლება ოცნებას წაადგეს იმ თვალსაზრისით, რომ ოცნება უნდა დაიწმინდოს რა კუთხით, რომ ერთი გენერალურ საკითხებზე, ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე, როგორიც არის ლიბერალური მიმართულების ხარ თუ კონსერვატიული მიმართულების, მემარჯვენე მიმართულების ხარ თუ მემარცხენე მიმართულების, ასეთ საკითხებზე მაინც ერთიანი ხარ თუ პრორუსი ხარ, ხო, კი ბატონო, ესეთი ასეთ საკითხებზე მაინც უნდა იყოს ერთიანი გუნდი, ჩემი აზრით, ხო? ქართულ ოცნებაში ჯერ კიდევ ეს რაღაც კრისტალიზაციის უბრალოდ გამოხშირვის პროცესი, ანუ იმ ადამიანების წასვლის, ვინც ძალიან აცდენილი იყო მსოფლმხედველობრივად დანარჩენებთან, დაიწყო ჯერ კიდევ 2016 წლის არჩევნების წინ, ხო, თქვენ ნახეთ, გუნდი დატოვეს, თქვათ, სოსო ჯაჭოლიანმა, ბატონმა თოფაძემ და ასეთმა ხალხმა, რომლებიც საერთოდ აცდენილები იყვნენ, მაგალითად საგარეო პოლიტიკის კუთხით და ბევრი სხვა თვალსაზრისით. თითქოს ამ მხრივ შეეცადა ოცნება, რომ უფრო ერთი აზრზე მყოფი ადამიანები მოიყვანა გუნდში და ასე შემოეკრიბა, მაგრამ გუნდში კვლავ დარჩენ ისეთი ადამიანები, რომლებიც მოსაზრებები ძალიან განსხვავდება ამ ახალგაზრდებისგან, რომლებიც იქ მოვიდნენ და რა თქმა უნდა, ხა მათ აქვს პრეტენზიები, იმიტომ რომ მათ იბრძოლეს 2012 წელს, ისინი ებრძოდნენ სააკაშვილის რეჟიმს, იყვნენ წინა პლანზე და ეს ადამიანები, ბევრი ვინც დღეს ოცნების ესე თქვა ახალგაზრდული გუნდის სათავეშია, ისინი მართლაც ესე მოიყვანეს 2016 წელს და დასვეს ამ თანამდებობებზე, როგორც ჭიჭინაძე ამბობდა და მათ რა თქმა უნდა მათ მხარეს ეს არგუმენტი არის და ამიტომ საბოლოო ჯამში ეს პროცესი რაც დაიწყო ოცნებას წაადგება და ჩემი აზრით თუ ეს
პროცესი დამთავრდა კვლავ ერთიანობით, ეს ერთიანობა კვლავ იქნება ხელოვნური. იმიტომ არ შეიძლება იმადა ირაკლი კობახიძეს და მაგალითად ზაზა პაპუაშვილს კონდეს ერთმანეთთან რაიმე საერთო. მე შეიძლება ირაკლი კობახიძესაც არ ვეთანხმები და რაღაცებში და არ ზაზა პაპუაშვილს ვეთანხმები, მაგრამ მათი მსოფლმხედველობა ზოგადად ცხოვრებაზე შეხედულება ხო რადიკალურად გახსოვ პოლიტიკას რო თავი დავანებოთ. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ბიძინა ივანიშვილმა თავიდანვე დაუშვა შეცდომა, როცა 2012 წელს ის აყალიბებდა საკუთარ პარტიას, მან გააკეთა კარგი არჩევანი პარტნიორები როცა აირჩია, ალასანიას პარტია და რესპუბლიკელები, ეს სწორი არჩევანი იყო თავიდანვე, როცა მან პროდასავლური და ლიბერალური მიმართულების პარტიებზე გააკეთა აქცენტი, მაგრამ როდესაც თავისი პარტიის შექმნა დაიწყო, მან რატომღაც გადაწყვიტა, რომ იქ ყველასთვის მოეყარა თავი, განურჩევლად მათი საგარეო კურსისა, ლიბერალები იყვნენ, კონსერვატორები იყვნენ, თუ იყო, ანუ ვინც იყო ოპოზიციაში და შემოიკრიბა, გარდა რამდენიმე პარტიისა, რომელიც შერისხა თავიდანვე, ყველა ერთად შეყარა და თითქოს რაღაც აი მთელ ოპოზიციას აერთიანებდა. მაშინ ხო, ყველამ ვიცით, რომ ხმა ეხლა არც ეკაბესელიასთვის მიუწია ვინმეს და არც გოგი თოფაძისთვის. ვინც არ უნდა ჩაეწერა თავის პარტიულ სიაში, ხალხი მაინც აძლევდა ხმას ბიძინა ივანიშვილს. ამიტომ თავიდანვე ბიძინა ივანიშვილს უნდა გაეკეთებინა ახალგაზრდებზე აქცენტი და იმ ხალხზე, ვინც თქვათ, მის მსოფლმხედველობასთან უფრო ახლოს იყო, თუნდაც რელიგიასთან დამოკიდებულებით. ხო, ეხლა ბიძინა ივანიშვილი არის შეიძლება ითქვას ერთადერთი პოლიტიკოსი, რომელმაც არჩევნებამდე თქვა, რომ მას ღმერთის არ სწამს, იმ ქვეყნიური ცხოვრების არ სწამს, თუ ორცები შენთან ინტერვიუში გააკეთა. სხვათა შორის მითხრა, რომ ერთ-ერთი პირველი ინტერვიუ, რომელიც ჩატარებს მან თქვა და ხო, მაგრამ ამავე ინტერვიუში მახსოვს ის ამბობდა, რომ იმ ქვეყნიური ცხოვრების არ სწამს და ასე შემდეგ. ანუ ეს ასე არ უთქვავს, მან თქვა, რომ პირიქით სამებასთან დაკავშირებით პროცესი. ხო, მე ძალიან კარგად მახსოვს ეს. ინტერვიუში ნათქვამი აქვს, რომ სხვა ინტერვიუებში აქვს ეს ნათქვამი, ჩემთან ეს არ უთქვა. ხო, ნუ არ ვიცი, შეიძლება სხვა ინტერვიუში აქვს თქვა, მე მახსოვს, რომ შენთან ინტერვიუში იყო სწორედ სამების ფონზე, როცა მან თქვა, რომ მართლმადიდებლობას ის სცემს ძალიან დიდ პარტიას, რადგან საქართველოს ისტორიაში შეიტანა დიდი წვლილი და ასე შემდეგ. მაგრამ ნუ იყვნენ ხოლმე, მაგრამ ამიშელობა ანუ მე სხვა რამეზე ვსაუბრობ, ამ შემთხვევაში ეს მეორე ხარისხოვანია ბიძინა ივანიშვილის რისი სამს და რისი არა. მე იმაზე მინდა თქვა, რომ მისი შეხედულება უფრო არის ახლოს ამ თვალსაზრისით ლიბერალურ შეხედულებებთან, იგივე ჩვენ გვახსოვთ ანტიდისკრიმინაციული კანონი როგორ მიიღეს, ხო? ბიძინა ივანიშვილი უკვე წასულიყო პრემიერ-მინისტრობიდან და იძულებული გახდა მისულიყო უმრავლესობის შეხვედრაზე და მუშტი ერტყა და სწორედ მისი ერთპიროვნული გადაწყვეტილებით მიიღეს. რელიგია როგორც დაპირისპირების ერთ-ერთი თემა, პატრიარქთან დაპირისპირება და როგორც სიმძიმის ასე ვთქვათ, ერთ-ერთ ცენტრთან ავტორიტეტთან ახსენა აქ რესპუბლიკურმა პარტიამ. და ამ ადამიანების პროტესტი რო არ გვახსოვს მაშინ თუ მათთვის გადამწყვეტია რელიგიური სიტუაცია, პატრიარქის მხარდაჭერა და ასე შემდეგ, არც გიორგი კვირიკაშვილის ხმა გამიგია, არც გედი ფობხაძის და არც სხვა დანარჩენის და უკაცრავად სააკაშვილის რეჟიმთან რამდენი კაცი იბრძოდა ბოლოს და ბოლოს ამ ქართული ოცნებიდან, იქნებ გაგვანათლონ ეკაბესელია იბრძოდა, რომლის შვილიც მიხეილ სააკაშვილმა მძიმე დანაშაულზე შეიწყალა, თუ გედეონ ფობხაძე, რომელიც 2007 წელს გაერთიანებული ოპოზიციის რიგებიდან კენჭს იყრიდა ბორჯომში, შემდეგ საერთოდ დაიკარგა და ვერსად ვერ ვიპოვეთ და საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ ვანო მერაბიშვილის ხელდასმით ფეროშენადნობი ქართლის პროფკავშირებში აღმოჩნდა. ეს ადამიანები იყვნენ რეჟიმთან მებრძოლები და რა პრეტენზიები აქვთ გარდა იმისა, რომ არ ყოფილიყო ბიძინა ივანიშვილი. დიახ, ისინი პოლიტიკაში ვერ იქნებოდნენ და პარლამენტშიც ვერ იქნებოდნენ. ეს არის ფაქტი, 2x2 და ამ ადამიანების პროტესტი არ მინახავს არც ერთხელ, მათ შორის როცა კოალიციას აყალიბებდა ბიძინა ივანიშვილი და იქ იყვნენ რესპუბლიკელები, რომლებსაც გაცხადებული პოზიცია ჰქონდათ ყოველთვის საპატრიარქოსთან დამოკიდებულებაში და თავად ივანიშვილის პოზიციებიც არა ერთგზის მოусმენიათ ინტერვიუებში. მე ვფიქრობ, რომ აქ ეს რელიგიური მოტივები, ისევე როგორც ნინია კაკაბაძის ბორდის წევრობა არ არსებითია, რეალურად ბრძოლა მიდის გავლენის სფეროებისთვის. რაც საბოლოო ჯამში აუცილებლად დასრულდება ქართული ოცნების დაშლით. მძაფრია პარლამენტის თავმჯდომარის მიმართ რამდენიმე წევრის მხრიდან. ყოველ შემთხვევაში ვინც ღიად საუბრობს მათი მხრიდან და მეორე ფლანგი რაღაცნაირად იკრიბება კვირიკაშვილის ირგვლივ, შეიძლება ასე ვთქვა. ძველები ალბათ იკრიბებიან კვირიკაშვილის ირგვლივ, უბრალოდ ხო კვირიკაშვილის ირგვლივ, იმიტომ რომ კვირიკაშვილის პრემიერობა და გარდა იმისა, რომ ის არის პრემიერობის გარდა არის პარტიის თავმჯდომარე, მეორე გუნდი ეგრეთ წოდებული ახლების, კობახიძე, დინარაძე და ასე შემდეგ, პარტიის გენერალური
მდივანთან, კახი კილაძესთან მოიაზრებიან და მოიაზრებიან სამომავლო ურთიერთობებშიც. ამიტომ კილაძე არის მეორე ცენტრი კვირიკაშვილის საწინააღმდეგო. იცით რა, რეალურად ჯერჯერობით არსებული ინფორმაციით ეს ასეა. დაპირისპირება არის სახეზე, დაპირისპირება არის არა მხოლოდ შიგნით პოლიტიკურ კულუარებში, არამედ საჯაროდ გამოტანილი. დღე არ გავა და ალბათ იმედი მაქვს, რომ ეთერის დასრულებამდე კიდევ ვიღაც ერთი დეპუტატი არ აღმოჩნდება, რომელიც გააკეთებს განცხადებას, რომ აპირებს უმრავლესობიდან წასვლას. რეალურად მიდის ერთმანეთისთვის ხელის გადაწევა. აი რა პროცესები, როგორ დასრულდება ეს პროცესები. ძალიან მალე ვნახავთ, მოახერხებს თუ არა კვირიკაშვილი იმ გავლენების მოპოვება საქართველოს პარლამენტში, რომ უმრავლესობა ფრაქციის თავმჯდომარე გადააყენოს, ან პარლამენტის თავმჯდომარე გადააყენოს. გამოჩნდება ალბათ ძალიან მალე. კიდევ ერთხელ მნიშვნელობა ექნება ივანიშვილის პოზიციას. ივანიშვილის პოზიცია არის ძალიან საინტერესო, რასაც ახლა მე ვაკვირდები. ის არის მომლოდინე პოზიციაში და ამ პროცესებს უყურებს უფრო გარედან. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ახლა ივანიშვილს ან ერთი მხარისთვის, ან მეორე მხარისთვის, იგივე რაც მერაბმა თქვა, მაგიდაზე მუშტი დაებრახუნებია და რომელიმე მხარე გაბედავდა ამ საჯარო დაპირისპირების გარეთ გამოტანას, თუნდაც რა თქმა უნდა ვერ გაბედავდა. ამიტომ ივანიშვილის ინტერესებში ამ ეტაპზე ამ დავაში ჩარევა არ შედის. მე მგონია, რომ ის ბოლომდე ესეთი დამკვირვებლის პოზიციიდან, ისევე როგორც მისი პირადი გუნდის წევრები, იქნებიან დამკვირვებლის პოზიციაში. კვირიკაშვილის პოზიცია ზოგადად არის ძალიან მყიფე, მათ შორის საქართველოს მთავრობაში. ჩვენ ვიცით, რომ სუსის ხელმძღვანელობის მსგავსად ისიც არის საკადრო ცვლილებების მოლოდინში და ის, რომ ბიძინა ივანიშვილმა ამ ეტაპზე, პირველ ეტაპზე სამთავრობო ცვლილებების მთავრობაში შეიყვანა პირადად მისი გუნდის წევრები, გიორგი გახარია, მამუკა ბახტაძე, მაია ცგიტიშვილი, მეტყველებს იმაზე, რომ კვირიკაშვილი მთავრობის მეთაური იქნება იმ პერიოდის განმავლობაში, რა პერიოდითაც მას ამის სურვილი ექნება ბიძინა ივანიშვილს. ამიტომ ის თუ ცდილობს რაღაც გავლენების მოპოვებას, ან თუნდაც დეპუტატების გარკვეული ჯგუფის მის ირგვლივ შემოკრებას, შემდგომი ვთქვათ სიტუაციის ესკალაციისთვის, ალბათ ესეც ფაქტია და ფაქტია ისიც, რომ გამალებული ორივე ფრთა ერთმანეთზე არა მხოლოდ ეძებს კომპრომატებს, არამედ მათ ხელთ არსებულ კომპრომატებს მედია საშუალებებსაც აწვდიან კიდეც. რაც შეეხება ეჭვიანობის ნაწილს ევროპულ საქართველოსთან დაკავშირებით, როგორ ფიქრობთ, ამას აქვს საფუძველი სერიოზული? დასაკვირველია, ამას აქვს საფუძველი სერიოზული, იმიტომ რომ ევროპული საქართველოს არსებობდა ყოველთვის ინფორმაციები, რომ ევროპულ საქართველოსთან გარკვეული კომუნიკაციები არსებობდა და კომუნიკატორი არ იყო, თქვათ, ირაკლი კობახიძე, მე რაც ვიცი, რაც დამიწერია და რა ინფორმაციებიც მქონია, სულ სხვა პირების მეშვეობით მიდიოდა ეს კონსულტაციები და კომუნიკაციები და თავისთავად ცხადია. ეგრეთ წოდებული ქართული ოცნების გუნდი ფიქრობს საკუთარ პოლიტიკურ მომავალზე და ისინი შიშობენ პირდაპირ პირად საუბრებშიც არაერთგზის უთქვამთ და კულუარული ინფორმაციებიც ამის თაობაზე არსებობს, რომ არ მოხდეს ხელისუფლების გადაბარება ეგრეთ წოდებულ ბოკერიას გუნდისთვის და ისინი საერთოდ თამაშგარე მდგომარეობაში არ დარჩნენ თუნდაც 2018 წელს და თუნდაც 2020 წელს. ეს რეალობის ფარგლებში შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ამორჩეველი ახალ სელის საარჩევნოდ ბოკერიას გუნდი რამდენად შეძლებს ამ იმიჯის აწევას. მე თქვენ გეთანხმებით, რომ არსებულმა პოლიტიკურმა სპექტრმა საკუთარი თავი სრულიად ამოწურა, საჭიროა პოლიტიკური ველიც, ამორჩეველი ცელის სრულიად ახალ პოლიტიკურ რეალობას და ძალას. მე ვფიქრობ, რომ გარკვეული ჩანასახები და კონტურები ამ ძალის უკვე შეიძლება არსებობდეს, უბრალოდ ვიცი კულუარული ინფორმაციები, რომ რაღაც მუშაობები და ნაბიჯების მუშაობა დაწყებული და ნაბიჯები ამ მიმართულებით იდგმება. ამიტომ მე არ ვფიქრობ, რომ რომელიმე პოლიტიკურ ძალას არსებულ შეუძლია ხელისუფლებაში მოვიდეს სრულად და არცავ არ ამის მომხრე ჩვენ დავინახეთ პარტიების მონოპოლიამ სადამდე მიგვიყვანა, ეს იყო პირველი ნაციონალური მოძრაობის მმართველობის წლები, შემდეგ ქართული ოცნების მმართველობის 6 წელი. მომდევნო პარლამენტი უნდა იყოს აუცილებლად ჩემი სურვილია ყოველ შემთხვევაში ეს, რომ რამდენი ორპარტიული ან სამპარტიული არ არის საჭირო ასეთი პოლიტიკური სპექტრი წარმოდგენი, რომელსაც არაფერი საერთო არ აქვს სახიობების და სპორტსმენების. ჩემი უდიდესი პატივისცემის და მიუხედავად ადგილი პარლამენტში მე ვფიქრობ არ არის და მთავრობაც უნდა იყოს აუცილებლად კოალიციური და პროფესიული ნიშნით შერჩეული და არა პოლიტიკური ნიშნით. საქართველოში აი პოლიტიკური დუღილის სიტუაციას, ამ ინდიფერენტულობას თუნდაც ამომრჩევლის და თუნდაც აი გულგრილობას, რაც ჩვენ დღეს ვხედავთ, გარკვეულ ამ დუღილის ტემპერატურასაც გარკვეულწილად დამშვიდება ჭირდება ქვეყანას და ჭირდება ხელისუფლება, რომელიც საქმეზე იქნება ორიენტირებული და არა პოლიტიკურ კინკლაობაზე, ან გუნდის შიგნით, ან ოპონენტებთან. ამიტომ მინდა მგონია, რომ ეს პროცესი შეუქცევადია ქართული ოცნების უმრავლესობის დაშლა არის გარკვეული. და ამ პროცესში საინტერესოა ვის დარჩება ეს სივრცე, ვისთვის დაიტოვებს, ვისთვის გაიმეტებს სივრცეს თავად ამ პარტიის შემქმნელი, ხომ ალბათ სავარაუდოდ
მერაბ ის იქნება საბოლოო განწყობილების მიმღები. ხო, ამ შემთხვევაში მე არ ვფიქრობ, რომ ივანიშვილი ამ პროცესში ჩაერევა, ელისოს ვეთანხმები, რომ არ ერევა ამ ეტაპზე და მე რაღაც ეტაპზე შეიძლება დაჭირდეს, თუ კი მით უმეტეს ასე განწყობილდება. რაღაც ძალიან სასაული არ მოხდა ივანიშვილი, ჩემი აზრით, პოლიტიკისგან მაქსიმალურად იქნება დისტანცირებული, მას თავისი მიზანი ჰქონდა, როდესაც ის მოვიდა პოლიტიკაში, თავიდანვე მათ თქვა, რომ მისი მიზანი იყო მხოლოდ სააკაშვილის და ნაციონალური მოძრაობის დამარცხება და მან და ამის მერე ის წავიდოდა პოლიტიკიდან. საბოლოო ჯამში ჩვენ თუ გავადევნებთ მის ნაბიჯებს თვალს, ნახავთ ის პრემიერ-მინისტრობიდან წავიდა სწორედ მაშინ, როცა სააკაშვილის პრეზიდენტობა დასრულდა. მერე ის პოლიტიკაში იყო, მიუხედავად იმისა, რომ პრემიერ-მინისტრი აღარ იყო აქტიურად ერეოდა და ჩანდა და ღიადაც ერეოდა და ვახსენე ერთხელ როგორ მევიდა უმრავლესობის ხმაზე, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა კვლავ ფაქტორი იყო და ძლიერი იყო, თუმცა 2016 წლის არჩევნების შემდეგ მან მოახერხა, რომ ნაციონალური მოძრაობა დაშალა ორ ნაწილად და შესაბამისად დღეს ის ფიქრობს, რომ ნაციონალური მოძრაობა და სააკაშვილი აღარ არის არანაირი ფაქტორი საშიში, ანუ მათი მოbrunების საფრთხე რეალურად აღარ არსებობს და შესაბამისად მან გადაინაცვლა ბოლომდე ჭრილში და დარწმუნებული ვარ ის პოლიტიკისკენ ძალიან იშვიათად თუ გამოიხედავს, სასწაული უნდა მოხდეს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მას ერთადერთი მიზანი ჰქონდა, რომ სააკაშვილის დაბრუნების საფრთხე აღარ ყოფილიყო. სანამ ეს საფრთხე იყო, მანამდე და ნაციონალური მოძრაობა რაღაცას წარმოადგენდა, მანამდე ის პოლიტიკაში ასე თუ ისე არსებობდა. დღეს მან დაუტოვა ჩემი აზრია და ფიქრობ, რომ ასეც არის, მოვლენებზე დაკვირვება ამას გვიჩვენებს, რომ მან უბრალოდ დაუტოვა ქართულ ოცნებას ხელისუფლება და უთხრა, რომ ეხა მიხედეთ ბიჭებო, დანარჩენი თქვათ მე გაგითავისუფლეთ ველი. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ 100%-ით არ გამოირიცხება ის, რომ როდესმე ივანიშვილს დაჭირდეს ამ პროცესებში ჩარევა. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ის მაქსიმალურად ეცდება, რომ არ ჩაერიოს. რაც შეეხება ამ პროცესს, რაც მიდის დღეს ქართულ ოცნებაში, ეს კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ქართული ოცნებისთვის იქნება კარგი თუ ბოლომდე მოხდება გარკვევა თუ რა მიმართულების არის ეს პარტია. ჩვენ თუ ვისაუბრებთ იმის შესახებ, რომ მაგალითად პრემიერ-მინისტრი ის მხარეს არის, თუ ჩვენ მე ვსაუბრობდით სოფხედველობაზე, იდეოლოგიაზე, პრემიერ-მინისტრი აშკარად თქვათ გეგედი ფოფხაძის და თქვათ მუკრი ქანთარიას მხარეს უფრო იქნება სოფხედველობრივად, ვიდრე ლიბერალების მხარეთ, იმიტომ ჩვენ გვახსოვს კვირიკაშვილის შეხედულებები, მისი დამოკიდებულება რელიგიასთან, გვახსოვს როდესაც ის ეკონომიკის მინისტრი იყო, საპატრიარქოს ზეწოლით კაზანტიპის წინააღმდეგ გამოვიდა. ამიტომ ის უფრო იმ მხარეს არის, თქვათ უფრო კონსერვატორების მხარეს არის. ამიტომ ამ მიმართულებაზე რა როგორ ჩამოყალიბდება რთულია. კვირიკაშვილს უნდა რომ იქცეს ლიდერად, ეს მარტივი არ არის, იმიტომ კვირიკაშვილიც აიყვანეს და დასვეს ამ თანამდებობაზე. ამიტომ კვირიკაშვილს აქვს საბრძოლველი იმისთვის, რომ გახდეს ლიდერი. იქ არის რა თქმა უნდა კონკურენტი კილაძის სახით, მაგრამ ჯერჯერობით მე ამ დაპირისპირებას ვერ ვხედავ. თუმცა ის ფაქტია, რომ ჩამოყალიბება მალე ჭირდება ოცნებას, ვინაიდან არჩევნები ახლოვდება. ამ კონფლიქტის მიზეზს მე ამაში ვერ ვხედავ, რომ ეხა კილაძე და კვირიკაშვილი და მეათი გუნდი უპირისპირდება ერთმანეთს. ამ კონფლიქტის მიზეზი არის ერთი მსოფლმხედველობრივი სხვაობა მათ შორის, მეორე ის რომ იმ გუნდს, რომელიც ახლები მოიყვანეს 2016 წლის არჩევნების წინ და ჩააბარეს მოწინავე პოზიციები აქვს განცდა, რომ რადგან ისინი არიან პარლამენტის თავმჯდომარის თანამდებობაზე, ფრაქციის თავმჯდომარის უმრავლესობის და ასე შემდეგ, ისინი მართავენ პარტიას და ძველგაზრდებს, ასე ვთქვათ, გაუჩნდათ პრეტენზია ამასთან დაკავშირებით, რომ მათ თავიანთი დამსახურება აქვს და მესამე ეს არის ამ შემთხვევაში პროცესებში არ მონაწილეობის განცდა, ანუ ბევრ ადამიანს მაგალითად ოცნებაში უჩნდება განცდა, რომ გადაწყვეტილებების მიღება ხდება მათ გარეშე. იგივე გედი ფოფხაძეს ხო ეხა ამის გამო არ გაბრაზებულა რეალურად თავის თანაგუნდელებზე. დიდი ხანია გედი ფოფხაძე დისტანცირებულია ჩვენ თუ დააკვირდებით მათგან, ჯერ კიდევ არჩევნების წინ, ადგილობრივი არჩევნების წინ, მაგალითად ბორჯომში ჩვენ ხვდებით რა მოხდა და როგორ დასრულდა იქ ადგილობრივი არჩევნები, მოგეხსენებათ ბორჯომი იყო ასე ვთქვათ ქართულ ოცნებაში გედი ფოფხაძის საკურატორო, მაგრამ მერად მაგალითად წარადგინეს ისეთი კანდიდატი, რომელიც არ იყო გედი ფოფხაძის კანდიდატი. ანუ გედი არის ბორჯომის მაჟორიტარი და მოგეხსენებათ, მას უკვე აქედან აქვს გაუცხოება თავის თანაგუნდელებთან, როცა მისი კანდიდატი არ წარადგინეს მერობაზე, მერე იქ მოგეხსენებათ ქართულ ოცნებას საერთოდ გაუჭირდა არჩევნებში მოგება და უმრავლესობა არ ქონდა და ეხა პატრიოტთა და ალიანსის დახმარებით ინარჩუნებს უმრავლესობას, ამიტომ ბორჯომისგან გამომდინარე ბევრი გაუგებრობა და პრობლემა ქონდა გედი ფოფხაძეს ისედაც უმრავლესობასთან და ეს გროვდებოდა წვეთად, შესაბამისად ეს იყო ბოლო წვეთი. ყველას დანარჩენს თავთავიანთი მიზეზი აქვს, მაგრამ მთავარი მიზეზი არის გადაწყვეტილების მიღება. ქართულმა ოცნებამ უნდა ჩამოყალიბდეს და მე იმედი მაქვს რომ საბოლოო შეხვედრაზე ჩამოყალიბდებიან იმაზე მაინც რომ როგორ უნდა მოხდეს გადაწყვეტილების მიღება.
დღეს ქართულ პოლიტიკაში ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ის არის, რომ ჩვენ თვითონ ვაშენებთ დემოკრატიულ ქვეყანას, მაგრამ არც ერთი პარტია არ აქვს, რომელსაც ჰქონდეს შიდა დემოკრატია. ანუ არც ერთი პარტია საქართველოში რეალური დემოკრატიით არ იმართება. შესაბამისად, ანუ როგორ უნდა მოთხოვო მათ ქვეყანაში შექმნა დემოკრატია. აქამდე ჩვენ გქონდა ყველა სულ ერთკაციანი პარტიები, მაგალითად სააკაშვილის პარტია, ნათელაშვილის პარტია, შევარდნაძის პარტია და ასე შემდეგ და ერთი კაცის აზრი იყო გადამწყვეტი. ეხლა ქართულ ოცნებაც იყო ერთი კაცის პარტია, სადამ ივანიშვილი წავიდოდა ბოლომდე ჭრდილში. დღეს ქართულ ოცნებაში რაღაც ჯგუფი იღებს გადაწყვეტილებას და ეს არის უკმაყოფილების მიზეზი, იმიტომ ივანიშვილი როცა იღებდა გადაწყვეტილებას, მათ უკმაყოფილება არ ქონდათ, რომ ივანიშვილი მაინც მათთვის ღმერთი იყო და ეხლა ირაკლი კობახიძე ეხლა ღმერთის სტატუსზე ვერ გაკაჩავს მათთვის და ამიტომ არის ეს წინააღმდეგობა. ამიტომ ქართულ ოცნებას თუ უნდა რომ არ დაიშალოს, მარტივ რამეს უნდა ჩამოყალიბდეს გადაწყვეტილებას როგორ იღებენ და დემოკრატიული წესი არის ძალიან მარტივი. გადაწყვეტილება უნდა მიიღო კენჭისყრით და არა რაღაც ვიწრო ჯგუფმა. თუ ამაზე ჩამოყალიბდებიან და ჩატარდება ხოლმე ასეთ გადაწყვეტილებებზე კენჭისყრა, მე ნაკლები პრეტენზიები ექნებათ და ამით დასრულდება ეს კონფლიქტი. მადლობა. მერაბ მეტრეველს ელისო კილაძეს, რომლებიც იყვნენ ეთერში და საუბრობდნენ მიმდინარე პოლიტიკურ პროცესზე. პოლიტმეტრი დღეს ამით დასრულებულია. თქვენ წინ გაქვთ ტელეპირველის საინფორმაციო გამოშვება, ახალი ამბები. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით უკვე პარასკევს, როგორც დღის ამბებში, ასევე საღამოს პროექტში პირველები. დიდი მადლობა რომ გვიყურებთ.